Sagamob shudobisa pirdaper etershia kronika 8 saatze. Sagamob shudobisa. Irakli Qobakhidzis politika sakartvelo okupatsiisa da sigarebis garashe parlamentma premier-ministrobis kandidatis mtavari gzavnilebi moismina Nino Arghuliani emzadeba pirdaper chartvistvis. Energetici au luat schedari în Napoleonia, metrele același, cuișheci, cei aturași, guarțopi, suram și boluțnove, regiune, bidan, dar ceartua Bagdatis municipalitatea Didan. Gheorghe Abazadze, am zis de papir, dar prietenul este. Salome Zurabișului opoziției Simedi, Orbelie nebisa să hlăși consultație, bigrzel deba. Sosul Giaciului Anigarda Itzolam, Sahiu Bim Zimeda, a debit samusta, hutețul lui Sasah și Dairuba. Imeci meure dreia glova, ciuen telecompanis, camurceul, tanem și omul sadă megobar, si mediscuris operators, mișobizina și usuem și două bitis propeseului, sacmianubis, șesurile bizdros tragicul la Dailba. Saharul Burti s-a dat mișobizina și lui urm prin autanești atim opebu, dar s-o pe la sure tanguși în ceamurta. Și adică Dailbnen, homal dismeteaurida, pirueli pilotiți. Ეს მიშობიძინაშვილის გადაღებული უნლო კადრია, რომელიც მაყურებლისთვის სწორედ იმ საჰაერო ბუშტიდან გადაიღო, რომელიც მისთვის საბედისწერო აღმოჩნდა. მიშობიძინაშვილი პროფესიული საქმიანობის შესრულების დროს ტრაგიკულად დაიღუპა. Მეორე დღეა იმედში გლოვის დღეა. Telecompaniis გამორჩეული თანამშრომელი, მაღალი კვალიფიკაციის ოპერატორი, მიშობიძინაშვილი, ჩვენი გუნდის წევრი, 10 წელზე მეტი ხნის განმავლობაში იყო. Სწორედ ამ დროის მანძილზე იმედის არქივს მისი გადაღებული არაერთი უნიკალური კადრი შეემატა. Იმედის კვირაში გადაცემის დაწყების დღიდან მუშაობდა, რომლის ობიექტივშიც თავადაც არაერთხელ მოხვედრილა. Იმედის კვირა დღეს მიშოს განსაკუთრებულად გამოემშვიდობა, ყველაზე თბილი და ყველაზე მძიმე წერილით. წერილი, რომელიც მიშოზე ალბათ ყველაზე ბევრს და გულწრფელად ამბობს. Გამორჩეული მეგობარი, განსაკუთრებული ადამიანი, პროფესიონალი, ჩვენი დიდი ოჯახის გამორჩეული წევრი მიშო, მხიარული, მზრუნველი და იუმორით სავსე. Თა, ზღვა, სტიქია, კრიზისი, ცხელი წერტილი, მისთვის არ არსებობდა დაბრკოლებები. 10 წელზე მეტი იმედთან და იმედის კვირასთან ერთად ხშირად სიცოცხლის რისკის ფასად, ჩვენი მაყურებლისთვის ქმნიდა გამორჩეულ კადრებს, რომელსაც სხვაგან ვერ ნახავდით. ასეთი იყო 22 წლისა, როცა იმედის კვირის გუნდს შემოუერთდა და 32 წლისაც, როდესაც თქვა, რომ მზად იყო საჰაერო ბურთით საქართველოსთვის გადაეფრინა. სამწუხაროდეს გაფრენა საბედისწერო აღმოჩნდა. Ახლა დიდი ტკივილი გვაერთიანებს. Ჩვენი გუნდი ვეღარასდროს იქნება ისეთი, როგორიც იყო მიშოსთან ერთად, მაგრამ მიშო ყოველთვის ჩვენთან იქნება. განსაკუთრებული მეგობარი, დიდი გულით და კეთილი ღიმილით. Მიშო, გვიყვარხარ. შეხვედრამდე, მეგობარო. Საჰაერო ბურთი, სადაც მიშო ბიძინაშვილი ორმფრინავთან ერთად იმყოფებოდა, სოფელ ასურეთთან გუშინ ჩამოვარდა. ხომალდის ჩამოვარდნის შედეგად დაიღუპნენ ხომალდის მეთაური და პირველი პილოტი, საქართველოს სამგზის რეკორდსმენი, 19 წლიანი სტაჟის მქონე რევაზ უთურგაული, ასევე ფრენის 13 წლიანი გამოცდილების მქონე პოლონელი კშიშტოფ ზააპარტი. საჰაერო ბუშტით ფრენაში ზააპარტი მსოფლიოში მეორე ადგილზე იყო. Ანუ ეს რეკორდული ფრენაა, მა? Უნდა იყოს ესეთი. ვაუ, წარმატებები. მადლობა. ცურვა ხო იცი? ცურვა ცოტა. მაგრამ ფრენა უკეთესად. ფრენავებს საჰაერო ბურთით ყველაზე დიდ მანძილზე ფრენაში მსოფლიო რეკორდის დამყარება სურდათ. სითფური აეროსტატი ფრენას ფოთიდან ვაშლოვანის ეროვნული პარკის მიმართულებით ასრულებდა. მომხდარს შინაგან საქმეთა სამინისტრო და სამოქალაქო ავიაციის სააგენტო იძიებენ. Დაღუპულთა ოჯახებს დღეს სამძიმარი პარლამენტში გამოუცხადეს, ხდომაწოთიერი დუმილით გაიხსნა. ბოლო დღეებში ქვეყნის მასშტაბით განვითარებული მძიმე მოვლენების შესახებაც ისაუბრეს საკანონმდებლო ორგანოში პრემიერ-მინისტრობის კანდიდატმა ირაკლი კობახიძემ, პარლამენტის თავმჯდომარე შალვა პაპუაშვილმა, ასევე ფრაქცია ქართული ოცნების თავმჯდომარე მამუკა მდინარაძემ. Მინდა დღევანდელი სხდომა სამძიმრი დაიწყო.
შემარწუნებელი არის მართლაც ის ტრაგედიები, რაც ბაღდადის მუნიციპალიტეტის სოფელ ნერგიეცსა და ჭრის რეგიონში სტიქიის შედეგად დატრიალდა. გუშინ ასევე სოფელ ასურეთის მიმდებარედ საჰაერო ბურთის ჩამოვარდნის დროს ტრაგიკულ შემთხვევაში ემსხვერპლა სამი ადამიანი, მათ შორის ტელეკომპანია იმედის ოპერატორი. გუშინ ასევე ჩვენს ყველას გულს მოაგდა ვაჟა აზარაშვილი. Მე მინდა მძიმე დღეები არის ჩვენი ქვეყნისთვის და მინდა მათი ოჯახის წევრებს, მათ მეგობრებს და მთლიან საქართველოს მიუსამძიმრონ და გთხოვოთ წუთიერი დუმილით მივაგოთ მათ პატივი. გასულ დღეებში სტიქიამ და უბედურმა შემთხვევამ 14 ადამიანის სიცოცხლე იმსხვერპლა. Ვერთების სამძიმარს თანაუგრძნობ დაღუპულთა ოჯახებსა და ახლობლებს. Albas ucht is achat spoa ucchebe, smashele pskona madamia sromili tsamashelo da stiki salgvidatsio qonisebeb shearian chartul. Kamotkhov samzimars kamorcholi kartveli khalovanis vaja azarashvilis gardatsvalebis gamo. Pskona minda davitsqo samzimrit im adamianebis, mati ojakhebis, megobrebis da mteli kveqnis mimart, romlebits gushin gushin tsin zemu ajarashi, bagdadshi daiqupnen. Aseve tragikul shemtkhovas shemtkhovla sami adamiani da gansakutrebuli samzimari minda Misho Bidzinashvilis mimart gamotkva mediis tsaramadgenebs utkhra chveni samzimari zalyan rtuli dgheebi iqo amimartulebit da ghrmat vart danzukhrebulebi anu sakitkhetan dakavshirebit da chveni gultsveli samzimari mat დღის პოლიტიკური თემები პარლამენტი პრემიერისა და მთავრობისთვის ნდობის გამოსაცხადებლად ემზადება ირაკლი ყობახიძის ანგარიშის შემდეგ ოპოზიციამ კითხვების დასმისთვის განკუთვნილი დრო გამოიყენა პასუხებს უფრო ნაკლებმა მათგანმა დაუცადა ამ დროისთვის კი დარბაზში მხოლოდ რამდენიმე ოპოზიციონერი დეპუტატი ზის ნინო არგულიანი გვერდება Levan opoziciis tsarieli skamebi sakartvelos parlamentis xtomata darbashi opoziciis mdgomareobaze beorames ambobs. Ukve 2 dghia Irakli Qobakhidzis politikuri masterklassi sakartvelos parlamentshi gzeldeba, sheizleba itkvas rom mis samtavrobo programasa tu samomalo gegmebtan dakavshirebit opoziciis kritika imdenat susti iqo rom opozitsia ukve ramdenime dghia erti da igive kitkvas svams pasukhebs ki darbashi agharelodeba. Am droistvis ki sakanomdeblo organoshi politikuri jgup ების წარმომადგენლების განცხადებებს ვისმენთ უკვე მოვისმინეთ კომიტეტების ხელმძღვანელების განცხადებები ქართული ოცნების წევრებმა ოპოზიციას დღეს კიდევ ერთხელ შეახსენეს თუ როგორი იყო მათი პოლიტიკა მაშინ როდესაც საქართველო ისტორიულ არჩევანზე კანდიდატის სტატუსთან დაკავშირებით ბრიუსელიდან პასუხს ელოდებოდა შეახსენეს ეკონომიკური წარმატების და ეკონომიკური მაჩვენებლების წარმატების შესახებ ინფორმაცია და ეკონომიკური მაჩვენებლები და ასევე უთხრეს რომ 2024 ის არჩევნებზე ოპოზიცია მორიგი დამარცხებისთვის უნდა მოემზადოს ამ პროცესში კი ქართული ოცნების წევრები სახელისუფლებო გუნდის წარმომადგენლები ირაკლი ყობახიძის როლსა და ღვაწლზე ამახვილებენ ყურადღებას რაც შეეხება ოპოზიციას როგორც უკვე გითხარით ამ წუთებში დარბაზში მხოლოდ რამდენიმე ოპოზიციონერი ზის მათ შორის არის ალეკო ელისაშვილი რომელსაც პარლამენტის თავმჯდომარემ რამდენიმე დღის წინ ჩაცმის სტილის გამო შენიშვნა მისცა დღეს კი ელისაშვილი საკანონმდებლო ორგანოში ჩოხით გამოცხადდა. დღეს ოპოზიცია დამარცხდა, აჯობა დიახ რა თქმა უნდა ამ სამთავრობო გუნდმა, აჯობა რა თქმა უნდა ირაკლი ყობახიძემ, ამას ნიშნის მოგებით არ ვამბობ. არ არის ეს ჩემი მიზანი და ამოცანა, ეს მე מחარებს. מחარებს იმიტომ რომ სწორედ ასე უნდა მუშაობდეს დემოკრატია ქვეყნის საკეთილდღეოდ. რო საუკეთესო შესაძლებლობების და უნარების მქონე პოლიტიკური გუნდი უნდა იყოს ხელისუფლებაში. ასეთია არჩევანი ჩვენი ქვეყნის მოსახლეობის უმრავლესობის და დღესაც დანახულიდან გამომდინარე მე არ მგონია რომ ვინმეს ეჭვი გაუჩნდეს იმასთან დაკავშირებით რომ ასეთივე იქნება გადაწყვეტილება მომავალ არჩევნებზეც. პოლიტიკურ ჯგუფს, რომელზეც ახლა მე ვსაუბრობ, 2020 წლის საპარლამენტო არჩევნებში 60,000-ზე ცოტა მეტმა ადამიანმა მისახმა. ბატონო გიორგი, როდესაც ციფრებზე დაიწყებთ საუბარს, მე მინდა გაიხსენოთ თბილისის მასშტაბით თქვენი მხარდამჭერი 4000 8 17 18 ნაციონალურ მოძრაობაზე ვფიქრობ არაფერს ვიტყვი ისეთი ინფანტილურობით და ისეთი
თქვათ, დაჟინებით სწავლობენ ნორმალურად მოქცევის წესებს, რომ ალბათ ეკონომიკის პოლიტიკაზე საუბარი ჯერ ამათვის ადრეა. Არც ერთი ადამიანი არ მეგულება ამ დარბაზში, ვინც ირაკლი კობახიძის მხარდაჭერის სისწორესა და უპირატესობაში არ იყოს დარწმუნებული. ყველა მომენტები, როდესაც ირაკლი კობახიძის ფაქტორი რომ არა, საპარლამენტო უმრავლესობის მდგრადობა ვერ იქნებოდა უზრუნველყოფილი. იმიტომ რომ ჩვენ ვენდობოდით და ვიცოდით, რომ ყველა ნაბიჯი იქნებოდა სწორი და სახელმწიფოებრივ ინტერესებში. ოპოზიციამ განსაკუთრებით ამოიღო მიზანში დიასპორა. გაძლევთ პირობას, რომ არ დაუშვებთ დიასპორის მიმართ მომხმარებულ დამოკიდებულებას. საიდან მოიტანეთ, რომ ეს ხალხი თქვენი მომხრე არის? რა სკავწკავებთ, ერთი ვისატყუებთ? თქვენ თქვენს აქტივთან ჩაბრძანდებით იქ. Და გაგიყრით ხელკავს და გაგატარებთ ერთი ქუჩებში და ნახავთ ერთი როგორი მომხრეები ყავთ თქვენ დიასპორაში. ჩვენმა უცხოეთში მცხოვრებმა თანამემამულებმა, რომელსაც სურთ მართლაც მიიღონ მონაწილეობა არჩევნებში და რომელთაც ჩვენ მოუწოდებთ, რომ მიიღონ არჩევნებში მონაწილეობა და ერთხელ და სამუდამოდ დავამთავროთ ამათი წკავწკავი. რადიკალური ოპოზიციის წარმომადგენლები და მათთან დაახლოებული ჯგუფები პირდაპირ ეწეოდნენ საქართველოს ევროკავშირში ინტეგრაციის პროცესის საბოტაჟს. ხშირად გვესმოდა მათი განცხადებები, რომ საქართველო არ იმსახურებს კანდიდატის სტატუსს, რომ საქართველო არის შავი ხვრელი, ეხმარება რუსეთს უკრაინაში. გაგახსენებთ მათ ვიზიტებს ბრიუსელსა და სხვა დედაქალაქებში, სადაც ისინი პირდაპირ ეუბნებოდნენ ევროპელ პოლიტიკოსებს, რომ საქართველოსთვის ევროკავშირის წევრობის კანდიდატის სტატუსის მინიჭებისთვის არ დაეჭირათ ხარი, რადგან ამ შემთხვევაში, ციტირებ, ისინი ქართულ ოცნებას არჩევნების გზით ვეღარ მოიცილებდნენ. შეიძლება ვინმეს ეცნო ეს გამონათქვამ. ჯერა რომ ოქტომბერში ქართველი ხალხი ყველა ამ და სხვა ანტისახელმწიფოებრივი ქმედებების გამო მათ შესაბამის პასუხს გასცემს. ხშირად ხდება ხაზგასმა, თქოს საქართველოს კი არ დაუმსახურებია ევროკავშირის კარის გაღება. ქართული ოცნების სწორი პოლიტიკური ნაბიჯები იყო სწორედ ის, რამაც ევროკავშირის პოლიტიკური გადაწყვეტილებას დაუდო პოლიტიკური საფუძველი. ამ ნაწილში ბატონო ირაკლი, მადლობა მინდა გადაგიხადოთ თქვენ უშეცდომო პოლიტიკური ლიდერობისთვის. შორს ვარ იმ აზრისგან, რომ მხოლოდ პოლიტიკა ან გეოპოლიტიკა იყო ის, რამაც განსაზღვრა ევროკავშირის გადაწყვეტილება. რომ არა ქართული ოცნების, როგორც პოლიტიკური გუნდის ძალისხმევა 12 რეკომენდაციის შესრულების საქმეში, ვერც ევროკომისიის რეკომენდაცია იქნებოდა დადებითი კანდიდატის სტატუსის მონიჭებასთან დაკავშირებით. რომ არა პირადად თქვენი როლი და ჩართულობა, ამ შედეგს ნამდვილად ვერ მივაღწევდით და ეს საზოგადოებამ უნდა იცოდეს. კვეხარა ქოთანი, რომ იკვეხნი და ოქროს ძირი მაქვსო, და მე რომ მოვიდა კოვზი და რომ ჩაიხედა და ოქროს ძირი კი არა, ჩვეულებრივი თიხის ძირი ყოფილა. აი აქ რომ მოხვალთ პარლამენტში და როდესაც დაიწყებთ მთლიანი შიდა პროდუქტის ზრდას კვეხარა ქოთანივით, მოგიყვანთ ოფიციალურ სტატისტიკურ მონაცემებს თქვენი მანიპულაციური მონაცემებისაგან განსხვავებით და ამ დარბაზში არასდროს წარმოხსნებათ სიტყვა ეკონომიკური ზრდა. ბევრი რამ მართლაც გაკეთდა და გაკეთდება. და ადამიანი ბრმა უნდა იყოს, რომ ეს ვერ დაინახო. და ვინაიდან არ ვარ ბრმა, ვხედავ სხვა რამესაც. თქვენ თავს არ აღშენებთ. მეტიც ანგრევთ. ანგრევთ თანამედროვე სახელმწიფოებრივ კულტურას. მე ძალიან ბევრ გულანთებულ ახალგაზრდას ვიცნობდი ერთი ხელისუფლებიდანაც და მეორე ხელისუფლებიდანაც. გამორჩეულებს შრომისმოყვარეობით, იდეებით, სამოქალაქო პოზიციებით, პროფესიონალებით და ყველაფრით. მე რა ხდება ხოლმე? სად მიდის ის კეთილშობილება და საიდან მოდის ის საოცარი ცინიზმი და ხელისუფლების თრობა? ორი დღის წინ მეგონა რომ საქმიანად მეცვა, მაგრამ თურმე ნურას უკაცრავად პარლამენტის თავმჯდომარემ ტანსაცმელი დამიწუნა. მთელი დღეა ნერვიულობ ბატონო შალვა, შესაბამისად თუ მაცვია და რამე წუნს ხوار დაუდებთ ამ ჩემს ჩოხას ქვეყანაში, ისევ სტიქია, ისევ ვერ მოახერხეთ პრევენცია, ისევ დაღუპულები არ მეგულება ნამდვილად არც ხელისუფლებაში, არც ოპოზიციაში ადამიანი, რომელიც რაღაცნაირად მოსწონს ან ამით კმაყოფილია. ფაქტი არის ერთი, ყველა ვართ დარწმუნებული ვარ ძალიან დათრგუნულები. არ მინდა არსად ხელის გაშვერა, მაგრამ ფაქტია და ასე დროს არ მიყვარს ნიშნის მოგებით ლაპარაკი, მაგრამ ფაქტია, რომ რაღაცას ვერ ვაკეთებთ კარგად.
განახლებული ministrna cabinetis ori mtavari amotsana teritoriuli mtlianobis aghdgena da sigharebis srulad dazleva amis shesakheb saparlamento tribunidan ganzkhadeba premier ministrobis kandidatma Irakli Kobakhidzem gaaketa dges dilidan sakanomdeblo organoshi mtavrobistvis ndobis gamotskhadebis protsedurebs vadevnebt tvals rogorts ukve gitkharit amtsutebshi politikuri jgupebis tsarmomadgenebi aketeben ganzkhadebebs moguianebit movismet frakciebis khemtsvanelebis ganzkhadebebs da დაიწყება უკვე კენჭის ხრა იმისთვის რომ განახლებულ მთავრობას პარლამენტმა ნდობა გამოუცხადოს მინიმუმ 76 დეპუტატის მხარდაჭერა საჭირო ვიცით რომ ამ პროცესში მონაწილეობას ოპოზიცია არ მიიღებს თუმცა ვიცით ისიც რომ ქართულოცნებას საჭირო ხმების პრობლემა არ აქვს მადლობა ნინო ეს ნინო არგულიანი იყო საქართველოს ოკუპაციის და სიღარიბის გარეშე ირაკლი კობახიძის პოლიტიკა პრემიერ-მინისტრობის კანდიდატმა პარლამენტს ანგარიში უკვე წარუდგინა. ნდობის გამოცხადებისთანავე მთავრობა იმ დაპირებების აღსრულებას გააგრძელებს, რომელთაც არსებული ბიუჯეტი და ამ ეტაპზე თვენი პროგრამა ითვალისწინებს. მთავარი პრიორიტეტები და გზავნილები სოფო ბერიძის სიუჟეტში. 0% ოკუპაცია და 0% სიღარიბე. ეს არის ქართული ოცნება, ასეთია ჩვენი ოცნების საქართველო. Ოცნების საქართველოს შენებას ირაკლი კობახიძე ახლა უკვე პრემიერ-მინისტრის სტატუსით გააგრძელებს. დეპუტატებისთვის სამთავრობო პროგრამის წარდგენამდე გაკეთებულ შესავალ სიტყვაში მთავრობის მომავალმა მეთაურმა ქართული ოცნების დამფუძნებელს, თავმჯდომარეს და დეპუტატებს ქვეყნის სამსახურისთვის, საზოგადოებას კი მრავალწლიანი ნდობისთვის მადლობა გადაუხადა. 2012 წლის ისტორიული გარდატეხა და ნაციონალური მოძრაობის დროინდელი საქართველო შესავალ სიტყვაში ირაკლი კობახიძემ ქვეყნის ძიმე წარსულიც გაიხსენა. Ravitareba იყო საქართველოში 2012 წლამდე. Ნულოვანი დემოკრატია, ფეხქვეშ გათელილი ადამიანის ღირსება და ძირითადი უფლებები, არჩევნების ტოტალური გაღალბება, გრესოდებული ელიტური კორუფცია, ბიზნესის სისტემური რეკეტი, რეპრესული მანქანის ინსტრუმენტებად ქცეული სასამართლო, პროკურატურა და ძალოვანი სტრუქტურები. Ნულოვანი ტოლერანტობის პოლიტიკა, გადავსებული ციხეები და ქუჩაში დახრეტილი ათეულობით ახალგაზრდა. Ციხეებში თუ ციხეებს გარეთ ადამიანების სამებისა და არაადამიანური მოპყრობის სისტემური პრაქტიკა. Მიტაცებული ტელევიზიები და მონოპოლიზებული მედია. Რეჟიმის მიერ, მათივე ტერმინი რომ გამოვიყენოთ, შარეცხილი ინტელიგენცია და შეგნებულად მოშლილი საზოგადოების სტრუქტურა. Შეჩერებული წინსვლად დასავლურ სტრუქტურებში ინტეგრაციის მიმართულებით. Ეს ყველაფერი დაასრულა საქართველოში 2012 წელს. Ვიძინა ივანიშვილის პოლიტიკური ქველმოქმედების შედეგია ის, რომ საქართველოს მოქმედი ხელისუფლება არის ერთადერთი ხელისუფლება დამოუკიდებლობის აღდგენის შემდეგ, რომლის დროსაც ქვეყანას ომი არ ჰქონია. ვიძინა ივანიშვილმა ქვეყნის ეკონომიკური პოლიტიკა დააყენა სწორ რელსებზე, რის შედეგადაც 2012 წლის შემდეგ, ამ პერიოდში გამოვლილი ორი გლობალური და რეგიონული ეკონომიკური კრიზისის მიუხედავად, საქართველოს ეკონომიკა 27 მილიარდი ლარიდან 80 მილიარდ ლარამდე, ხოლო ქვეყნის ნაერთი ბიუჯეტი 8.5 მილიარდი ლარიდან 28.7 მილიარდ ლარამდე გაიზარდა. Ახალი სამთავრობო პროგრამის დაწერამდე მომავალი 10 თვის განმავლობაში მთავრობა უზრუნველყოფს ყველა იმ დაპირების შესრულებას, რაც არსებულ დოკუმენტში უკვე გაწერილია. Ახალი პრემიერისთვის პრიორიტეტებს შორის არის მაღალი ეკონომიკური ზრდის შენარჩუნება, მნიშვნელოვანი ინფრასტრუქტურული და ლოჯისტიკური პროექტების დასრულება, ტურიზმის ინდუსტრიაში არსებული დადებითი ტენდენციების შენარჩუნება. ირაკლი კობახიძე ამბობს, რომ მთავრობა იზრუნებს შინაგან საქმეთა სამინისტროს შესაძლებლობების გაძლიერებისა და პოლიციელის სათანადო დაფასებისთვის. Გაგრძელდება ბრძოლა ნარკოდანაშაულის წინააღმდეგ. საქართველო გააგრძელებს სწრაფვას ევროპულ და ევროატლანტიკურ სტრუქტურებში ინტეგრაციისთვის. ჯამურად 2024 წელს გაიხსნება 90 კილომეტრი მაგისტრალური გზა, რაც ნიშნავს, რომ ერთ წელიწადში აშენდება იმაზე მეტი ჩქაროსნული ავტომაგისტრალი, ვიდრე წინა ხელისუფლებამ 9 წლის განმავლობაში შეძლო. დასავლეთ საქართველოში გასულ დღეებში განვითარებულმა სტიქიამ კიდევ ერთხელ შეგვახსენა, რამდენად პრიორიტეტულია გარემოს დაცვაზე და ბუნებრივი კატასტროფის რისკების შემცირებაზე ზრუნვა გლობალური კლიმატური ცვლილებების პირობებში. ამ მიზნით მთავრობა უზრუნველყოფს გარემოს დაცვითი სტანდარტების ევროპულ მოთხოვნებთან ჰარმონიზაციას, გაუმჯობესება მრავლობითი საფრთხეების ადრეული შეტყობინებების სისტემები, გაგრძელება ადრეული და სკოლამდელი ზოგადი უმაღლესი და პროფესიული განათლების დაწესებულებების ინფრასტრუქტურის განვითარება. ჯანდაცვის სისტემის რეფორმირება ჩვენი ხელისუფლების ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი მიღწევაა. Საქართველოს მოქალაქეებისთვის კვლავაც უზრუნველყოფილი იქნება სამედიცინო მომსახურებით უნივერსალური მოცვა საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამის ფარგლებში. ამასთან ეტაპობრივად გაიზრდება ჯანმრთელობის დაცვის სახელმწიფო პროგრამების დაფინანსება. ქვეყნის თავდაცვისუნარიანობის ამაღლება სახელმწიფო სუვერენიტეტის უზრუნველყოფის უმნიშვნელოვანესი ქვაკუთხედია.
შესაბამისად, გაგრძელდება აქტიური მუშაობა გრძელვადიანი დაგეგმვის ფარგლებში დასახული თავდაცვის მიზნების მისაღწევად. Ყველაფერი უნდა გაკეთდეს იმისათვის, რომ გავაძლიეროთ ქართული საზოგადოება, მისი სოციალური სტრუქტურა. Ხელი შეუწყოთ არა ხელოვნური ფსევდოელიტების, არამედ ჯანსაღი სამოქალაქო საზოგადოების ფორმირებას. Დღეს არის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის იუბილეი, რომლის დაარსებიდან 106 წელი შესრულდა. Ჩემი სურვილია, ჩვენი დედა უნივერსიტეტის, თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ინფრასტრუქტურა სრულად იქნეს მოყვანილი შესაბამისობაში თანამედროვე სტანდარტებთან. Სახელმწიფო უნივერსიტეტებში სტუდენტებს სასწავლო სტანდარტის განათლების მიღებისა და საკუთარი ინტერესების რეალიზების მაქსიმალური შესაძლებლობა უნდა იეცათ. სახელმწიფო სეკულარიზმის პრინციპის დაცვით იღებს ყველა ზომას, რათა კიდევ უფრო გავაძლიეროთ ჩვენი ეროვნული იდენტობის ერთ-ერთი უმთავრესი ქვაკუთხედი, საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესია, და დაიცვა დედა ეკლესია ნეობოლშევიკური იდეოლოგიით ნაკარნახევი თავდასხმებისგან. ყველგან და ყოველთვის ქართველი ჯარისკაცები გმირულად იცავდნენ სამშობლოს ღირსებას. ფასდაუდებელია მათი გმირობა 2008 წლის რუსეთ საქართველოს ომში. ქეცვიხრი ჩვენი დაღუპული სამხედროების ფსოვნის წინაშე. ღირსებით ევროპისკენ, ეს არის ჩვენი სულისკვეთება და დარწმუნებული ვარ, სწორედ ამ სულისკვეთებით და მხოლოდ ამ სულისკვეთებით შეგვიძლია ჩვენ გავხდეთ ევროკავშირის წევრი ქვეყანა. Prioritatea უცვლელია მაშინაც, როცა საქმე საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას ეხება. Ოკუპირებულ ტერიტორიებზე მცხოვრები მოქალაქეების უფლებების დაცვა და არაღიარების პოლიტიკის გაგრძელება. ირაკლი კობახიძე ამბობს, რომ ტერიტორიული მთლიანობის მშვიდობიანი გზით აღდგენა უალტერნატივოა. ჩვენ არაერთხელ მოვისმინეთ ჩვენი პოლიტიკური ოპონენტებისა და მათი უცხოელი მეგობრების მოწოდებები აფხაზეთისა და სამაჩაბლოს ომის გზით დაბრუნების შესახებ. მინდა შეგახსენოთ, რომ ამგვარი სცენარის პირობებში ჩვენ მოგვიწევდა ომი არა მხოლოდ საოკუპაციო ძალებთან, არამედ აფხაზებთან და ოსებთანაც, რაც იქნებოდა გამოუსწორებელი დანაშაული ისტორიისა და მომავალი თაობების წინაშე. ქართველებმა და აფხაზებმა, ქართველებმა და ოსებმა აღარასდროს უნდა ესროლონ ერთმანეთს. ამ დანაშაულს ჩვენ არავითარ შემთხვევაში არ დაუშვებთ. ტერიტორიული მთლიანობის მშვიდობიანი გზით აღდგენას ალტერნატივა არ აქვს. Teritoriul მთლიანობასა და ოკუპირებულ ტერიტორიებზე ჩადენილ დანაშაულებზე გაგრძელდა საუბარი მაშინაც, როცა დეპუტატების კითხვების დრო დადგა. კანონმდებელთან ნაწილისთვის აქტუალური იყო უმუშევრობასთან, სიღარიბესთან, დეზინფორმაციასთან დაკავშირებული საკითხები. პრემიერ-მინისტრის კანდიდატის მოსმენას პოლიტიკური ურთიერთბრალდებების გარეშეც არ ჩაუვლია. ჩვენ პირველი კითხვა იქნება ესეთი: დამისახელეთ ერთი თქვენი პოლიტიკური ნაბიჯი ან თქვენი სიტყვის ერთგულების ერთი ფაქტი, რის გამოც იმსახურებთ მოსახლეობის ნდობას. ცოტა გამიჯერდება მე ჩემ თავზე, ვისაუბრ, რომ მე ვახსენე, რაც გავაკეთეთ ჩვენს გუნდთან ერთად, ჩვენ ადგილას რო ვიყო, არ დავსვათი კითხვას, რომლის ლიდერსაც უფრო სწორად ძალიან ბევრი საგმირო საქმე აქვს ჩადენილი და მარტივად ჩამოთვლი უბრალოდ ბასიანი. Ну, გასაგებია, რაზეც საუბრობ, პანკესი, უმძიმესი ქმედებები. 20 ივნისის სროლა. აქ სროლაზე არ არის ამდანაც საუბარი. აქამდე მივიდა საქმე იმ ქმედებების გამო, რომელიც ამას წინ უძღოდა. ჩვენ ამაზე არაერთხელ გვისაუბრია. რატომ დააყენეს სპეცრაზმი ჯეშკრის წინ? რატომ არ გამოიყენეს წყლის ჭავლი? რა შეხება კიდევ ერთ თემას, რატომ გადასცემ სასამართლო პირდაპირ ეთერში მიხეილ სააკაშვილის გამოსვლებს? ნამდვილად არასწორი მოვლენა, რბილად რომ ვთქვათ, არასწორი, თუმცა შეგიძლიათ მოიკითხოთ, ვისგან და რატომ არის ეს კონკრეტული მოსამართლე პრივილეგირებული? რატომ სარგებლობს ეს კონკრეტული მოსამართლე, რომელიც პოლიტიკურ პლატფორმას აძლევს მიხეილ სააკაშვილს სასამართლოს ხელმათა დარბაზში? ვისგან არის ეს კონკრეტული მოსამართლე და რატომ პრივილეგირებული? აქ ამაზე მეტ კომენტარს არ გავაკეთებ. საბოლოო ჯამში კვალი შეიძლება მივიდეს იქ, სადაც თქვენი კვალიც მიდის. მელიას ამნისტიაზე მე არ ვისაუბრებდი იმ პარტიის რიგებიდან, რომელიც მელიას გულისთვის გადადგა. მელიას გულისთვის გადამდგარი პარტიის თავმჯდომარე ხავთ ასეთი, რომელიც შეგახსენებთ, იყო 19 აპრილის შეთანხმების შემადგენელი ნაწილი. თქვენ ძალიან გიყვართ 19 აპრილის შეთანხმება და დღეს გაირკვა, რომ თურმე არ მოგწონდეს 19 აპრილის შეთანხმება. სწორედ ამიტომ ამბობთ, არასდროს, აღარასდროს ჩვენ ხელს აღარ მოაწერთ მსგავს შეთანხმებას, რომელიც ითვალისწინებდა კონსტიტუციური ჩარჩოებიდან ქვეყნის გასვლას. არავითარი მედიაციით, არავის შართულობით ასეთი ტიპის შეთანხმებას ჩვენ აღარასდროს აღარ მოვაწერთ ხელს. როგორ აპირებთ სამუშაო ადგილების შექმნას?
როგორ აპირებთ სამუშაო ადგილების შექმნას. გუშინ ვისაუბრეთ ბევრი ამ თემასთან დაკავშირებით, თუმცა ან ვერაფერი გაიგო, ან არაფერი გაიგო. ბიზნეს სექტორში დასაქმება, მარტო ბიზნეს სექტორში იყო 534,000 ადამიანი 2012 წელს, როცა გიორგი ვაშაძე იყო ადეიშვილის მოადგილე. 2023 წელს 758,000. ეს ნიშნავს იმას, რომ მარტო ბიზნეს სექტორში შეიქმნა 224,000 სამუშაო ადგილი. პოლიტიკაშიც რომ იგივე შეფასება იყოს როგორც სპორტში, თქვენ დღეს მდგომარეობით რამდენიმე ოქროს მედალი გეკუთვნით. თუნდაც რა დღის ის თქვენს მიერ შექმნილი კონსტიტუცია, რომელმაც უმაღლეს შეფასება მიიღო ვენეციის კომისიიდან. არსებული დინამიკით საქართველოში სიღარიბის დაძლევას დასჭირდება 25 წელიწადი. მარტივად ეს იმას ნიშნავს, რომ თქვენ ხელისუფლებაში დარჩენას 25 წელიწადი აპირებთ. ციფრები თქვენ არ მოგცონთ, ანალიტიკა თქვენ არ მოგცონთ, ხრობით ფორმით ნათქვამი თქვენ არ მოგცონთ. რა ვიცი, როგორ მოგაცოდოთ ეს ინფორმაცია, შემიძლია დავხატოთ და ეს გაჩვენოთ მონაცემები. კარენოინაცები ძალიან აკადემიურები ჩანან. ძალიან ისეთები გახდნენ გესმით, აი ხმის ტონალობაშიც ეტყობათ და რაღაც შეძლებიათ და ეს gahariebi და ეს ლელო რა დღეში არიან მარგინალები და რადიკალები გახდნენ და რასთან გქონდათ საქმე? გუშინ საერთოდ არ შემოვიდნენ ის დამწვარი მუსტანგის მიმდევრები. შემთხვევით ხო არაპირებთ, რომ აი ამ რაღაცნაირი დეპოლარიზაციის აურის გათვალისწინებით ბარიერის დაწიოთ? საუბარი ყო რასა? თუ ჩვენ 2022 წლის ბოლომდე დეკემბერში მოგვენიჭებოდა კანდიდატის სტატუსი, ამ შემთხვევაში დავწევდით ბარიერს და ეს კონკრეტულ ლოგიკაზე იყო დაფუძნებული, თუმცა მაშინ არ მოგვენიჭა კანდიდატის სტატუსი და ამის შემდეგ ჩვენმა ქვეყანამ ძალიან ბევრი სირთულე გამოიარა კიდევ ერთი წლის განმავლობაში. ამიტომ არა მარტო ფორმალურად, არამედ შინაარსობრივად დაკარგა ამ ასეთქვათ განაცხადმა თავისი ძალა. ლოიალობა კორუფციის მიმართ არ იქნება ეს მომავალი პრემიერის დაპირება. კობახიძე ამბობს, რომ მისთვის ნებისმიერი ტიპის კორუფცია მიუღებელია. მათ შორის ეგრეთ წოდებული ქართულ ჯიგრულ ბონჩი კორუფცია, რომელიც მიმართაც ლოიალური იყო თქვენი პარტიის თავმჯდომარე. ხო, მე არა ვარ ლოიალური არც ასეთი კორუფციის მიმართ. და ერთი რამ მინდა გითხრათ სრული პასუხისმგებლობით, არასდროს არც ერთი კორუფციული გარიგებით არც ერთი თეთრი არ მშოვია და ასე ვაპირებ მოსეც საქმიანობის გაგრძელებას. შესაბამისა არავითარ ინტერესი არ მაქვს ვინმეს კორუფციას დაუფარო ხელი. მიუღებელი და სახელმწიფოებრივი ღალატია მომავალი პრემიერისთვის 2008 წელს მაშინდელი ხელისუფლების პოლიტიკა და ომის შემდგომ განვითარებული მოვლენებიც, ისევე როგორც მიუღებელია წინა ხელისუფლების მეთოდები, მათ შორის სასამართლო სისტემაში. ეგრეთ წოდებულ ვეთინგზე გამახვდა ყურადღება, იქნება გარკვეული არაფორმალური პრაქტიკულად ჯგუფი, ნუ კანონის საფუძველზე, მაგრამ ერთგვარი არაფორმალური ჯგუფია და ხდება მოქმედი მოსამართლეების გადახედვა, შეიძლება ეს ყველაფერი დასრულდეს მათი სისტემიდან გაშვებით, რაც არის ანტიკონსტიტუციური მოვლენა, არა მარტო ფორმალური, არამედ მატერიალური თვალსაზრისით. ერთ-ერთ ქვეყანაში, ჩვენ და სამწუხაროდ, ქალბატონი ნონა წოწორი არის ჩართული ამ ყველაფერში, რომელიც გახდა ადეიშვილის მოადგილე. ანუ ვინც სწორედ მსგავსი მეთოდი გამოიყენა საქართველოში სასამართლო სისტემაზე ტოტალური კონტროლის დასამყარებლად, იმ ადამიანის მოადგილე, ადეიშვილის მოადგილე, დღეს სხვა ქვეყანაში იგივე მეთოდს იყენებს. წოწორიას რეფორმა ჩვენთვის არის აბსოლუტურად მიუღებელი. რაც შეეხება 2008 წლის შეფასებას, ის რაც მოხდა 2008 წელს, რაც გააკეთა მაშინდელმა ხელისუფლებამ, მე შევაფასე როგორც ღალატი და შემიძლია კიდევ ერთხელ გავიმეორო. სამხრეთ ოსეთის ავტონომიური ოლქის საზღვრების აღდგენა. არ ვიცი, რა შეიძლება ამას დავარქვა, თუ არა ღალატი. ეს იყო კოდორის ხეობისთვის ზემო აფხაზეთის სახელის მიკუთვნება. რა შეიძლება დავარქვათ ამას, თუ არა თანმიმდევრულად მიდიოდნენ ეს ადამიანები დიდი ღალატისკენ, რის საფუძველზეც მათ ჩააბარეს ჩვენი ორი ისტორიული რეგიონი, აფხაზეთი და სამაჩაბლო, რუსეთის ფედერაციას. ამის შემდეგ თქვენ გააფორმეთ ეს ოკუპაცია, ევროსაბჭოს რეზოლუციას მოაწერეთ ხელი, იქ ჩაწერეთ, რომ ქართულმა მხარემ დაიწყო ფართომასშტაბიანი სამხედრო მოქმედებები, რა შეიძლება ამას დაერქვას, თუ არა ღალატი. არსებული სამთავრობო პროგრამის პარალელურად ქართული ოცნება მუშაობას დაიწყებს საარჩევნო პროგრამაზეც, რომელიც 2005-2008 წლების სამთავრობო დოკუმენტის საფუძველი გახდება.
Irakli Gobakhidzis gamosvla moismina sakartveloshi akreditebulma elchebmats, rogoria diplomatebis molodini da ganqoba Sofo Beridze guertva pirdapir etershi. Deci, Levan, როგორც თქვენ თქვით, საქართველოში აკრედიტებული ელჩები პარლამენტის ხტომათა დარბაზში უსმენდნენ დღეს მომავალ პრემიერ-მინისტრს. Იცით, რომ კანონის შესაბამისად სწორედ აღმასრულებელი ხელისუფლება აწარმოებს ქვეყნის საგარეო პოლიტიკას და აქედან გამომდინარე მნიშვნელოვანი და საინტერესო არის, რას ფიქრობენ პარტნიორი ქვეყნების ელჩები მომავალ პრემიერ-მინისტრთან დაკავშირებით. Ისინი საუბრობენ პირველ რიგში პროგრამის თაობაზე, ამბობენ, რომ ეს ყოვლისმომცველი პროგრამაა, რომელიც Irakli Gobakhidzem დღეს პარლამენტს წარუდგინა და იმედი აქვთ რომ საქართველო ივლისის წინ რათა გახდეს კიდევ უფრო თანამედროვე ქვეყანა, გახდეს აყვავებული ქვეყანა, სადაც სიღარიბე მნიშვნელოვნად შემცირდება. Რა თქმა უნდა, ევროკავშირის წევრი ქვეყნების ელჩები საუბრობენ საქართველოს ევროპული მომავლის თაობაზეც და მათი განცხადებებიდან ჩვენ დღეს კიდევ ერთხელ მოვისმინეთ რომ საქართველოს ადგილი გახლავთ ერთიან ევროპულ ოჯახში. Პირველი ვინც მომავალი პრემიერ-მინისტრი ერთგვარად შეაფასა ეს ამერიკის შეერთებული შტატების ელჩი გახდათ, რომელმაც აღნიშნა, რომ მომავალ პრემიერთან მას კარგი თანამშრომლობა აქვს და იმედი აქვს, რომ ასე გაგრძელდება მაშინაც, როდესაც ირაკლი ღარიბაშვილი თანამდებობაზე საქმიანობას ოფიციალურად შეუდგება. Wish Georgia good luck. საქართველოს ვუსურებ წარმატებას, როგორც კი დაამტკიცებენ პრემიერ-მინისტრს, მასაც ვუსურებ წარმატებას. Როგორც ვიცი, ევროკავშირში ინტეგრაცია არის პრიორიტეტი და ეს ჩვენი პრიორიტეტიცაა, რომ საქართველო რაც შეიძლება სწრაფად და შეუფერხებლად დაგვიახლოვდეს და გაწევრიანდეს. მოქმედი ხელისუფლებისგან ვიცით, რომ მოსალოდნელია საქმიანობის უწყვეტობა. ჩემთვის ყველაზე მნიშვნელოვანია საქართველოს სულა ევროინტეგრაციისკენ. Მან თქვა, რომ სურს ეს რაც შეიძლება სწრაფად და შეუფერხებლად გააკეთოს და ჩვენ სწორედ ამით დაინტერესებულები ამ მიმართულებით ერთად ვიმუშავებთ. Ეს ძალიან მნიშვნელოვანი მომენტია. Ვიცით ახალი პრემიერ-მინისტრის გეგმა. Ვუსურებთ მას და ქართველ ხალხსაც, რომ წარმატებით განახორციელოს თავისი გეგმა, რომელიც უპირველეს ყოვლისა საქართველოს ევროატლანტიკური მისწრაფებების რეალიზებას ითვალისწინებს. Ყველა ევროპული სახელმწიფო მზად არის მხარი დაუჭიროს საქართველოს. როგორც ვიცი, ძალიან ამბიციური და ყოვლისმომცველი პროგრამაა. Იმედი მაქვს და ასევე მჯერა, რომ თავის მაქსიმალურს გააკეთებენ იმის ის რომ საქართველოს გადადგას წინ ნაბიჯი რათა გახდეს თანამედროვე აყვავებული ქვეყანა სადაც არ არის სიღარიბე ან შემცირებულია სიღარიბე რადგან ყოველივე ეს დაკავშირებულია ევროკავშირში გაწევრიანებასთან. Მე მაქვს პოზიტიური თანამშრომლობა ახალ პრემიერ-მინისტრობის კანდიდატთან. Მანამდეც კარგი თანამშრომლობა მქონდა რა პოზიციაზეც მუშაობდა. Იმედი მაქვს რომ პოზიტიური თანამშრომლობა გაგრძელდება ჩვენს შორის როდესაც იგი პრემიერად დამტკიცდება. Კარგი ურთიერთობა მქონდა პრემიერ-მინისტრ ღარიბაშვილთან. Შულთანაც მას ვუსურებ წარმატებას ახალ პოზიციაზე. ვულოცავი მიღწევებს, რაც მას პრემიერობის პერიოდში ჰქონდა. Თქვენ ისმენდით შეფასებებს, რომელიც დიპლომატებმა გააკეთეს მომავალი პრემიერ-მინისტრის თაობაზე მასთან მუშაობის შესახებ, ასევე შეაფასეს სამთავრობო გეგმა პროგრამა, რომელიც ირაკლი კობახიძემ წარმოადგინა, დიპლომატებს მიაჩნიათ, რომ ეს პროგრამა არის ყოვლისმომცველი და ასევე ისინი დარწმუნებულები არიან, რომ საქართველო გააგრძელებს გზას ევროპული მომავლისკენ. Მადლობა Sofo, ეს Sofo Beridze იყო. Ჩეხება სტიქიას საქართველოს რეგიონებში სოფელ ენერგიაში სამძებრო სამუშაოები უკვე დასრულდა მეწყერში მოყოლილი ყველა ადამიანის ხედარი ნაპოვნია. Მეწყრული პროცესები კიდევ რამდენიმე რეგიონში აღინიშნენ. გიორგი აბაზაძეა პირდაპირ ეთერში ის ბაღდადის მუნიციპალიტეტიდან გვერდება ბოლო ცნობებით. Ბაღდადი გლოვობს, დაღუპულების პანაშვიდები მათი ნათესავების ოჯახებში იმართება. სტიქიის ეპიცენტრში კი ამდრომდე გზების დეპარტამენტის ტექნიკა წმენს ქუთაისის არმიის დამაკავშირებელ ცენტრალურ გზას. Საკმაოდ დიდი მასშტაბისაა ჩამოწოლილი მიწის მასა. Საუბარია 150,000 კუბურ მეტრ კლდეზვავზე. Პარალელურად ხვალდილიდან დაიწყება უკვე სოფელში კომუნიკაციის აღდგენის სამუშაოები, ვინაიდან მოსახლეობას ელექტროენერგია, ბუნებრივი აირი და ინტერნეტი არ მიეწოდება. გადაადგილება ნაწილობრივ არის შეზღუდული. Რაც შეეხება ოჯახების მდგომარეობას, ისინი დროებით გასახლებული რჩებიან. Ამას კი დასჭირდება გარკვეული პერიოდი, რათა გეოლოგებმა დადონ დასკვნა, რამდენად უსაფრთხო იქნება ამ ტერიტორიაზე მათი დაბრუნება. Თუმცა მსგავსი მასშტაბის სტიქიის განმეორებას სპეციალისტები აქ აღარ ელოდებიან. Როგორც ამბობენ, გასულ დღეებში მოსული უხვინალექი ძლიერი წვიმები გახდა მიზეზი იმ სტიქიებისა, რომელიც განვითარდა როგორც ბაღდადში, ასევე სხვა მუნიციპალიტეტებსა და რეგიონებში.
Mehandre Mashola Binergate Stove and Sticky as Bagdachim called Irtia Damianica Daucha, Tradaihopa, Machoris Orim Tiretlovani. Some shops called Xebis Department de Ganaps of Soposher Champion Geologabistoret, Matitas Kuntkatat by Mojahabis Petirom Levits, Drobit Soplian Gaiwanes. Identificere Bulia, Hoyla Gardas Lili. Amos Nobilia, Android Twist, Sagangebu situație, Smartis Samsahuris, Mehandre Mashole Bismir, Srave Gardas Lili, Tredari, Amos Nebulia, Faktura, Tavas Rulet, Zebnașelis Gonis Dieva, Tamim Dinarovsk, Zizgatmanid, Samushaovis, Bolo Etapi Android. Scăpăși măștăbii sunt crescând mai urmă specialiști de arele de bine, tum să ambele nimă se trompune băsuri de ascunde bizgamut anișe să cele băbăs metzner psare sode să celeș. Răcechebă metzger să șișe zonii status geologe bizgamut ola de sâhle baromelit. Tisti resm de barob șeitle băs sapt criscoșm copat cei talos. Magram nergeti act urmă metz rogarel și are sode scopilata. Naprale biarți mesahle băsșe unișnăs. Arabi nariți sunulat cei tuala aset cuat garibo pirobebi. Climatul global este cam în sora se poate găuri recebit. Am etapze, la acea ce este oridria, maximul la strulat din arușeau pasot, aramatul este opeli, valda din municipalitatea. Raime, este timp așa de se poate. Stichi, ceasa cu gardul, urevas, armelul de. Am așa de zi, sau bari. Torehla, carcoului, recidiu, vechineba, Adgrze ასევე აღსადგენია ელექტროენერგიის მიწოდება და გაზი, რომელიც ამ სამუშაოების და მეწყერის შედეგად დაზიანდა, სამუშაოები აქტიურად უკვე ხვალდილიდან დაიწყება ორივე მიმართულებით და ჩვენს თანამოქალაქეებს აღუდგებათ როგორც ელექტროენერგიის, ასევე გაზის მიწოდება. Ის ადამიანები, რომლებიც ტერიტორიიდან გავიყვანეთ, ეს არის სულ 7 ოჯახი, რა თქმა უნდა, გააგრძელებენ, როგორც მე უკვე არაერთხელ აღნიშნე, უსაფრთხო ადგილას ცხოვრებას. Manam, sanam, concretule, da, smarik neba. Am adgul tan da kaoši rebit, randuna tu sa ptoik neba, mat sa tsorobul binepsi da bruneba. Sticiuri gamut obiski de vartie epicentri tres hulogahta, sopel in chauri de normuc de sami ojahi usa ptoat gilas gada iones. Mitskarma da azienes halta, hihadziri sa automobilogzada irtihidi. Adgul za mobilize bulia tehnica de șesavam si samsahur. Usa ptoat gilzia gada onili asociati ojahi kede sa de șuahevșit, kede și damet skrele adgile bizgatsmen da grzel de ba meris informații tam droistui sopli center tam misas lelixebi, atimi martule bita ceagadele. Am droisat cu sapte, arset mukalakis, ar nemukreba. Metru ședegat, Gazianda, Schalta, Fihadzeri, Sautomobil, Gza, Rishedegat, Daimbre, FTHD, Huela, Samsahul, Mobilizebulia. Hoarțopuli procese began uitar de suram și criticul zonei și mohtopirul zol și de bariati sa tshorobeli sa hilde cote gebis teritoria, ad gildan ga guanilia musahleoba. Sa bolu deskuna da ahlobi teirt cuira și ikneba honistebe biscat arebem de musahleobis da brunebam am teritoria ze recomendire boli araris. Melo debit geologe bis da skunas ga gua sahleben tuara, mara met na klevatari da ziane boli sahlebi. Zogi za ahlobia și leba roit shorus adamien, da zogi ravici. Da zianda tshra sahli. Machoris ertim tlian da ingra, sahleban de movida es metzguli procesi da gacherda sahlebtan, gushin game sheuzlebeli iqo samushaoebis daqreba vinaidan sartxis chemtsvleli iqo game mushaoba, dges dilidan chamovidnen geologebi, albat savaraudot uakhloes periodshi dadeben daskmasats da shesabamis samsakhurebi imokmedeben am daskmis shesabamisat. Metzgersebi zvian Khvishchetshis kritikul zonashi ori sakhli moqva, ojakhebi territoriidan evakuirabuli arian. Ukhvinalekhis shedegad metzgruli protsesebi ganvitarda Daba Suramshits, mtidan chamosulma tsqalma da nashalma mitsam Guramishvilis kuchis mimdebari territoria dalama. Territorias geologebi dilidan stsavloben, usaptkho adgilas gaiqvanes 40-amde ojakhi. Khashuris municipalitetshi ramodenime dghe iqo uchveti nalekhi iqo tsvimis sakhi tan zamtaria mtebi datovlili iqo da rogorc suramshi akats ganvitarda metsqruli protsesi ra chexeba am or ojakhs kho isini am etapze natesavebtan arian gadasulebi da shemdgomshi chven uzrunoqopt khirit gadaviqvant da ukve ai geologiuli shestavlis mere gvetsodineba ra gavaketet. Stichiam infrastructurul ziani gamoițuia ce ia turism municipalității sopel Kvatsiheshi. Se da ciubini zebi suban și uhunele kishe de gadem tidan mitis masa ciamoi șala, mitzgari ciamoi de sopel rschilatis da măgau și rabel gzazet, sadat mitis masa da coagurgia ciamotanile, mim din arăb sam șaabi. Și ofta bitram din mizuci reclamă și
რეკლამის შემდეგ უყურებთ ქრონიკას 20-ზე. პარლამენტში გრძელდება პრემიერ-მინისტრობის და მთავრობის წარმომადგენლებისათვის მინისტრობის კანდიდატებისთვის ნდობის გამოცხადებისთვის ემზადება საკანონმდებლო ორგანო და სხდომა ამ დრომდე გრძელდება. ჩვენ, რა თქმა უნდა, ველით სიახლეებს პარლამენტიდან და შეგახსენებთ, რომ დღეს ქრონიკის მთავარ გამოშვების დასრულებისთანავე იმედის ეთერს გააგრძელებს იმედი ლაივი, სადაც ცხადია იქ მოვისმენთ უკვე პოლიტიკურ შეფასებებს მიმდინარე პოლიტიკური დღის თაობაზე და მათეყოლებათ ბევრი სტუმარი საკმაოდ საინტერესო და ვრცელი გადაცემა გელით დღეს. Da, dris, sva politikuri temebi, Salome Zurabishvili opozicijis imedi ertoba, Evropis sahelit, khelisuflebis cinaamdeg, Zurabishvili potentsiur partnereps archevs. Meure dghia Orbelianebis sasakhleshi opozicijuri konsultatsiebi mimdinareobs atonelze dghes, Roman Gotsilidze, Zuya Dziziguri da Tamar Chugoshvili imqopebodnen. Megin Arsavidis reportashi. Salome Zurabishvili da naționaluri mozdraoba saerto dghis tsesrigit mokmedeben. Radikalur opozitsiashi ghiat saubroben rom akt saerto mizani da ertoblivi strategia. Naționalur mozdraobashi Zurabishvilis tsamotsqeba da konsultatsiebi opozitsiastan mozcont. Ertoba mtavari miznisken. Soret misi mesijits iqo is rom ertoba mtavari miznisken es aris davamartsqot Ivanishvilis oligarkhiuli rejimi. Resursi aks qvela adamians vins gultsbelat moishurvebs rom nabiji gadadgas ertianobisken. Ivanishvilis partias moaks დაპირისპირება. Ჩვენ ხო გვინდა გაერთიანება? Prezidentis administrația უკვე მეორე დღეა ის ადგილია, სადაც ოპოზიციის წარმომადგენლები ქართული ოცნების დამარცხების გზებზე მსჯელობენ. Ამას თავად ზურაბიშვილის სტუმრები ადასტურებენ. Მე როგორც გავიგე, ის იქნება ძალიან ასე ვთქვათ აქტიური ამ დარჩენილ პერიოდში არჩევნებამდე ქვეყანაში მოხდეს ხელისუფლების ცვლილება კონსტიტუციურად სამართლიანად. Roman Gotsiridzis garda dghes Salome Zurabishvili Tamar Chugoshvilsa da Zuya Dzidziguris shekhvda. Imachnia ro misi gaaktivureba ari zalze mnishnolovani da pozitivebis momtani shesadzlebelia gaxtes, ratkma unda satanado khardacheris shemtkhovashi. Saparlamento umravlesobis shepasebit Zurabishvilis garshemo ertiandebian is adamianebi romlebits destruktsiit, radikalizmita da antisakhmtsipoebrivi nabijebit gamoirchevian. Martveli gundis shepasebit radikalebis ertobis mtsdeloba amjeradats martskhit dasruldeba. Sinamdvileshi am adamianebis ertmanetan siaruli da ara ertoba achvenebs rom mat ar gaachniat arts printsipebi da arts ghirebulebebi da dghesats დედავენ და საზოგადოებას ატყუებენ. მეორეს ხვიცხადია ჩვენ აი ამ მისმამოსვლის არანაირი საწინააღმდეგო არ გვაქვს, ვინაიდან ღირებულებებისგან დაცლილი ბრჭყალებში ერთობა გაუმარტივებს ჩვენს მოქალაქეებს ოქტომბრის არჩევნებზე გადაწყვეტილების მიღებას. ნაციონალური მოძრაობის ძირძველი წევრები, ნაციონალური მოძრაობის ასე ვთქვათ იდეოლოგები, პროპაგანდისტები და ასე შემდეგ ეხლა ცდილობენ რომ რაღაცნაირად ნაციონალური მოძრაობისგან ერთგვარი დისტანცირება მოახდინონ, რომ ამით სუფთას და ახალის იმიჯი შეიძინონ. როგორც შალვა ნათელაშვილის ფანჩატური არ გამოდგა საგრილობლად მათთვის, არც პრეზიდენტის ადმინისტრაცია არ გამოდგება განსაწმენდელად. ზურაბიშვილის ფანჩატურს იგივე ბედი ექნება, როგორც მის ნებისმიერ წამოწყებულ ეგრეთ წოდებულ საკითხს, რომელიც დამთავრდა ხოლმე კრახით. დღევანდელ ფორმალურ პრეზიდენტ ზურაბიშვილს ის უფლებები, რო ქონდა, რაც ქონდა სააკაშვილს, მე მგონი გადაასწრებდა ყველა იმ ცუდ საქციელში, რაც კი ოდესმე ჩაუდენია პატიმარ სააკაშვილს. ერთობის პლატფორმა ევროპისთვის სალომე ზურაბიშვილმა ორი დღის წინ დაანონსა და ხელისუფლების შეცვლის მოწოდებებით გამოვიდა. მართველი გუნდის განცხადებით, სალომე ზურაბიშვილმა ამით ღიად დაადასტურა საპარლამენტო არჩევნებში ჩართულობა და იქცა რიგით რადიკალურ ოპოზიციონერად. Opel bankirebis gundi Evropis rekomendatsiebit gatvalisinebuli mkanon proektze tsinaamdegeba romis ganxiloashi monatsileoba tavad ar miughia. Ananatsvishvili parlamentidan lelos kidev erti tsarmomadgeneli ki tsentraluri saarchevno komisiidan shetankhmebuli mokmedeba saarchevno tsvlilebebis tsinaamdeg. Rato mashinebs lelos es siakhle Levan Murchieshvili giambovt. დაპირისპირება ბიუროს ხდომაზე ანანაცვლიშვილის მოთხოვნამ გამოიწვია. ლელოს დეპუტატი იმ პროექტის განხილვის გადავადებას ითხოვდა, რომლის განხილვაში მონაწილეობა არ მეუღია. ოპოზიციონერი დეპუტატი მართველ გუნდს რეკომენდაციის შესრულებისკენ მოუწოდებს, თავად კი ბოიკოტის რეჟიმში რჩება. ნაცვლიშვილს არგუმენტები დაუწუნეს ქართულ ოცნებაში, პარლამენტის თავმჯდომარისგან კი დეპუტატმა წვავე კრიტიკა და მითითებები მიიღო. დესაც საპარლამენტო დღის წესრიგი მთლიანად გადართული არის მთავრობის დამტკიცებაზე და პარლამენტში ვერავინ ვერ შემოდის. ამ ვითარებაში რამდენად დემოკრატიულად მიგაჩნიათ?
პირველი ასეთი განხილვა ნითია განპირობებული რომ თქვენ არ დაესწარით ამ საარჩევნო საკითხების განხილვას ჩვენ დავასწარით სამოქალაქო საზოგადოების წარმომადგენლები ეს არის ტყუილი რომ თითქოს საარჩევნო ცვლილებები ჩვენ განვიხილეთ დახურულ რეჟიმში თქვენ არ მოხვედით და არ დაინტერესდით ამ საკითხით როდესაც ეს საკითხი განიხილებოდა კომიტეტში თქვენ არ მიხვედით და არ დაინტერესდით ამ საკითხი ეხა ეს პათეტიკა ამ პათეტიკას მე რა ეპიტეტით შევარქვი ალბათ გახსოვთ ნაცვლიშვილისთვის თავისი პარტიის პოლიტიკურ დღისწესრიგს აქტუალობა არც პლენარულ სხდომაზე დაუკარგავს. მაშინ როცა ლელოს წევრი პრემიერ-მინისტრობის კანდიდატს კითხვებს უსვამდა, პარლამენტის თავმჯდომარეს მისთვის მითითებების მიცემა კიდევ ერთხელ დასჭირდა. რუსი ოლიგარქის მიერ დასახელებული პრემიერ-მინისტრი შეძლებს თუ არა მოახდინოს დეოლიგარქიზაცია და წაიყვანოს ეს ქვეყანა ევროპისკენ. დროშის გამოსახვის სტანდარტი ეროვნული დროშის გულისხმობს, რომ ჯერ უნდა იყოს საქართველოს დროშა, შემდეგ ნებისმიერი სხვა დროშა. ამიტომ თქვენ გულსაბნევზე თქვენგან მარჯვნივ უნდა იყოს ჯერ საქართველოს დროშა, შემდეგ ევროკავშირის დროშა. ამიტომ გთხოვთ და იქნებ თქვენ პარტიაში შეძლოთ ასეთი სახის გულსაბნევები დაამზადოთ. ვიდრე ანანაცვლიშვილი პარლამენტში აქტიურობდა მისი პოზიციის გასამყარებლად ასპარეზზე ყოფილი ბანკირების პარტიის კიდევ ერთი წევრი გამოჩნდა. კანონპროექტს პარტია ლელოს წევრი და ოპოზიციის კვოტით ცესკოს თავმჯდომარის მოადგილეც აკრიტიკებს. ცვლილებათა პაკეტი რეფორმებისა და კვლევის ჯგუფის კრიტიკის ობიექტიც გახდა. საინტერესო დეტალი კი ის არის, რომ ამარასამთავრობო ორგანიზაციის დამფუძნებელიც თავად გიორგი სიორიძია, რაც მმართველი გუნდისთვის მესამე სექტორის ნაწილისა და ნაციონალური მოძრაობის ერთობლივი მოქმედი მედების კიდევ ერთი დასტურია. ქართული ოცნება ცვლის საარჩევნო კანონმდებლობას. აუქმებს ცესკოს თავმჯდომარის ოპოზიციონერი მოადგილის თანამდებობას და 2024 წლის საპარლამენტო არჩევნებს ჩაატარებინებს ქართული ოცნების პარტიულ ცესკოს. ეს არ არის ნეიტრალური ორგანიზაციის ანგარიში, ეს არის ლელოსა და ნაციონალური მოძრაობის ერთობლივი პოზიციის წარმოდგენა. აქაც ვლინდება ამ ორ სუბიექტს, პოლიტიკურ სუბიექტს შორის ინტერესთა ერთიანობა. იმ პარტიებისა და პოლიტიკური სუბიექტების კრიტიკა, რომლებიც ევროპული რეკომენდაციების შესრულებას ბოიკოტს უცხადებდნენ, მართველი გუნდის შეფასებით სპეკულაციების მორიგი მცდელობაა. უმრავლესობის წევრები ამბობენ, რომ ოპონენტების განცხადებები ოპოზიციის რადიკალურ სცენარს და არჩევნებში დამარცხების მოლოდინს უკავშირდება. მათ არ დაუჭირეს მხარი ისეთ ცესკოს, როგორიც აქვთ ევროპულ სახელმწიფოებს და დღეს აქ ნიანგის ცრემლებით გამოდიოდნენ დარბაზში, რომ თითქოს ამ პოლიტიკური მოადგილის პოზიციის გაუქმება, ეს არის რაღაც ცესკოს დაცემა და ცესკოს რეგრესი, რაც რა თქმა უნდა არ არის მართალი. განხორციელებული არაერთი ცვლილება, რეგულაცია, რომელიც უკვე კანონის სახით არსებობს, ბევრ წამყვან ევროპულ ქვეყანაშიც კი არის. ამიტომ ამ მხრივ ეს არის ოპოზიციის მხრიდან მორიგი სპეკულაციის ძალიან დარეხარისხის უნიჭობი მცდელობა. მარტივი მიზეზიდან გამომდინარე, რომ ოპოზიცია მიიცის, რომ პირწმინდად აგებს ამარჩევნებს. საარჩევნო კოდექსში შესატან ცვლილებებს, რაც ევროპული რეკომენდაციის ნაწილია, საკანონმდებლო ორგანო ხვალ პლენარულ სესიაზე მეორე მოსმენით განიხილავს. სოსო ჯაჭვლიანი 65 წლის ასაკში გარდაიცვალა. მსახიობი და ყოფილი დეპუტატი მძიმე დაავადებას ებრძოდა. ჯაჭვლიანის ქსოვნას წუთიერი დუმილით პატივი მიაგეს კანონმდებლებმა, ოჯახს და ახლობლებს მიუსამძიმრეს ხელისუფლების წარმომადგენლებმაც. ცალმე შანშიაშვილის რეპორტაჟი. პირველი, რაც სოსო ჯაჭვლიანის სახელის გაგონებაზე გვახსენდება, თენგიზ აბულაძის ნატვრის ხეში განსახიერებული გედიას როლია. გიორგი ლეონიძის ცნობილი ლიტერატურული პერსონაჟი მაღალი კლასის არტისტიზმით გააცოცხლა. მარიტას და გედიას სიყვარულის ხატად ლიკა ქავჟარაძისა და სოსო ჯაჭვლიანის წყვილი სამუდამოდ დარჩა. გუგული მგელაძის ფესვები ქართული კინოს კიდევ ერთი შედევრია, რომელშიც სოსო ჯაჭვლიანმა მნიშვნელოვანი სახე შექმნა. ქართველი მაყურებლისთვის გამორჩეულად საყვარელ ფილმში მთავარი პერსონაჟის, ქართველი ემიგრანტის გიორგის ახალგაზრდობა განასახიერა. სანტეს ქუჩაზე ბატონო, რა ბრძანეთ? ქართველი ხართ? პროფესიით კინორეჟისორმა 4 მხატვრული ფილმი გადაიღო. მშობლიური მხარის მიმართ განსაკუთრებული სიყვარული ჩანს სოსო ჯაჭვლიანის სარეჟისორო ნამუშევრებში. 2007 წელს მძაფრ სიუჟეტიანი დრამა „სვანი“ გადაიღო. ფილმში ასახულია საინტერესო სვანური ტრადიციები, რამდენად დიდია სარწმუნოების მნიშვნელობა სვანებისთვის და როგორია მათი ურთიერთობა. ამ ხატის წინაშე აგებს პასუხს.
სვანების განსხვავებული მხარეა სახასო სოჯაჭულიანმა კომედიაში მაიტანასოსი, სადაც იუმორით, სიმსუბუქით და სიყვარულით გვიჩვენებს სვანების ხასიათის სახალისო დეტალებს. ვისროლა? ვისრო და ვინმე? სვანეთი და სროლა, ეთყობა დაგესიზმრად. Kinostan ertad mnishnolovani iqo misi roli sportsa da politikashi iqo sakartvelos mklavchedis federatsiis prezidenti mopovebuli aks msoplios da evropis chempionis titulebi iqo merve mozvevis parlamentis tsevri sportisa da akhalgazrdul sakmeta komitetis tamjdomaris moadgile fraktsia kartuli otsnebis tamjdomaris moadgile tavdatsvisa da ushishroebis komitetis tsevri soso jajulianis khsovnas tsutieri dumilit pativi miages sakartvelos parlamentshi საქართველოს პარლამენტის ყოფილი წევრი, მეორე მოწვევის პარლამენტის წევრი, სოსო ჯაჭვლიანი, რეჟისორი, მსახიობი, სპორტსმენი გარდაიცვალა, გთხოვთ წუთიერი დუმილით მივაგოთ მისონას პატივი. სამძიმარი გამოუცხადა სოსო ჯაჭვლიანის ოჯახს და ახლობლებს თბილისის მერმაც. Dagutova Soso Jajulianma tavis samshobloze Svanetse sportsa da kinokhelunebaze sheqvarebulma katsma. Pravalmkhrivi nichit dajildoebuli katsi daaklda tavis kveqanas. Teligulit viziareb Soso Jajulianis ojakhis, akhloblebis mtsukharebas am didi danakargis gamo. Soso Jajuliani 65 tslis asakshi khangzlivi avadmqopobis shemdeg gardaitsola. Filmebsa da serialebshi shekmnili 30-amde saintereso sakhe. Misi mravalmkhrivi nichierebis is mishnolovani natsilia, romosats kartuli კინო მომავალ თაობებს გააცნობს და სამუდამოდ შეუნახავს. Ობრუნდების საკანონმდებლო ორგანოს, სადაც გრძელდება პროცესი მთავრობისთვის და პრემიერ-მინისტრის კანდიდატისთვის ნდობის გამოცხადებით უნდა დასრულდეს დღევანდელი დღე, ახლა უმრავლესობის წარმომადგენლები გამოდიან ტრიბუნასთან. Რამოდენიმე მაგალითს, იმიტომ რომ შედარებითი ანალიზი ყოველთვის აადვილებს რეალობის აღქმას. 11 წელია ქართული ოცნება არის ხელისუფლებაში და მიღწეულია მთავარი მშვიდობა ამ ურთულეს ვითარებაში. ქვეყნის სტაბილურობა, რეალური სუვერენიტეტი. Პრაქტიკულად ყველა მიმართულებით არის წინსვლა, მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ ყველაფერი არის წესრიგში და მისაღწევი აღარაფერია. რა თქმა უნდა, ბევრია სამუშაო. თუმცა მთავარი, რა თქმა უნდა, ეს არის დეოკუპაცია და ჩვენი მიზნის ერთ-ერთი უმთავრესი საზონავი სწორედ ეს იქნება. 9 წელი იყო ხელისუფლებაში ნაციონალური მოძრაობა. მშვიდობა ვერ უზრუნველყო. ადამიანის უფლებები ფეხგვეშ გათელა. საქართველო ყალიბდებოდა როგორც მეორადი, ცალფეხზე მდგომი, სხვის ინტერესებზე დამოკიდებული ქვეყანა. ამათ ამერიკული კანონი რუსულია, მაგრამ მაგალითად დროას რუსული ხელფასი არ არის რუსული, ანუ მათთვის ისე მოქმედებს, რომ ფულსუნი არ აქვს. რატომ შემძლო ამ გუნდმა უფრო მეტი წარმატება? Რაც ვერ შეძლო ნაციონალურ მოძრაობამ. ისე ჯობდა რომ ისაც შეძლო, ისიც არ გაეკეთებინა. Ეს იმიტომ რომ ეს გუნდი გამოირჩევა ცოდნით, მაღალი კომპეტენციით და საკუთარი ქვეყნისადმი სიყვარულით. Მაგალითად, ქართულ ოცნების მთავრობაში არ არის ისეთი ჯანდაცვის მინისტრი, რომელიც ყოველ მესამე მოქალაქეს სიკვდილს დაუანონსებს. Მაგალითად, ამ გუნდში არ არის თავდაცვის მინისტრი, რომელიც ჯარის გაძარცვით მილიარდელი გახდება. Ამ გუნდში არ არის შინაგან საქმეთა მინისტრი, რომელიც ორ გვამს ითხოვს, თანაც კატეგორიულად. Ამ გუნდში არ არის იუსტიციის მინისტრი, რომელიც წესრიგს პატიმართა წამებით ამყარებს. Იმიტომ რომ ამ გუნდში არ არის ასევე სოფლის მეურნეობის მინისტრი, რომელიც დედალი და მამალი ძროხის ჩამოყვანას აანონსებს და ქართული ბაღაყებისა და ქართული ნიანგების მოშენებით იწონებს თავს. Ამ გუნდში არ არის ეკონომიკის მინისტრი, რომელიც პურის ხობით გამოირჩევა და ასე ცდილობს რომ ეკონომიკა გამოაცხოს. მოკლედ შორსომ არ წავიდე ქართული ოცნების გუნდი, რა თქმა უნდა, ამ კომპეტენციის წყალობით განსხვავებულ შედეგს დებს და ეს შედეგი არის სახეზე. ეკონომიკა თან იმ ვითარებაში, როდესაც ეკონომიკური კრიზისი იყო, იყო პანდემია, უმძიმესი და რეგიონში ღია საომარი მოქმედება და ამ დროს ეკონომიკა იზრდება რამოდენიმეჯერ. ეხა ბატონ რომანს არ სურს ამ ციფრებზე საუბარი, მაგრამ ეს ციფრები რეალობაა. უფრო იულად გასაგები რომ იყოს 2012 წელს ეკონომიკა ქვეყნის იყო 27 მილიარდი ლარი, 2023 წელს 2023 წელს არის 80 მილიარდი. მთლიანი შიდა პროდუქტი ერთ სულ მოსახლეზე 2012 წელს იყო 9000 ამერიკული დოლარი, 2023 წელს 22000. თუმცა ჩვენ ჯერ მაინც ჩამორჩებით ევროპული ქვეყნების უმეტესობას ამ მაჩვენებლით და სწორედ ამას ვამბობ, რომ
კმაყოფილება არ უნდა მივეცეთ და ძალიან ბევრია გასაკეთებელი. Უმუშევრობა ქვეყანაში რჩება ჯერ კიდევ მნიშვნელოვან გამოწვევად. Მაგრამ აქ მე მინდა ვთქვა, რომ უმუშევრობაზე საუბრობს ის გუნდი, რომელიც ბიზნეს ატერორებდა. Არა და სამუშაო ადგილებს უპირატესად ქმნის სწორედაც თავისუფალი ბიზნესი და არა ღამით გადაფორმებული სხვადასხვა მისამართებით. Უმუშევრობის დონე იყო 20% და დღეს არის 14.5%. Და სხვათა შორის, როდესაც ბატონი რომან გოცირიძე ამბობს, რომ თითქოს მოსახლეობის რაოდენობა სამუშაო ძალა შემცირდა და სწორედ ამის ფონზე დაიწია ამ პროცენტმა, ეს არ არის სწორი. Იმიტომ რომ სამუშაო ძალა 1.5 მილიონიდან არის 1.6 მილიონამდე გაზრდილი. Სიღარიბე, რაზეც ძალიან აქტიურად სპეკულირებენ. Სიღარიბე როგორ უნდა დაეძლიათ მათ, როცა სიღარიბეში გზა გადიოდა ძალიან ისეთი, როდესაც ადამიანს ექიმთან ჭირდებოდა მისვლა, ჯერ ბანკს აკითხავდა და მერე კლინიკას და ექიმს. Და საყოველთაოდ ჯანის პროგრამა ერთ-ერთი ხელშემწყობი იყო იმისა, არა მხოლოდ ეს, მაგრამ ერთ-ერთი ძირითადი ხელშემწყობი იმისა, რომ ამ კუთხით ადამიანები და ოჯახები არ გაღარიბებულიყო. 2012 წელს სიღარიბის მაჩვენებელი ქვეყანაში იყო 30%, 2023 წელს ეს არის 15.6%, ანუ 50%-ით შევცირდა უკიდურესი სიღარიბე. ეს არ არის ჩემი მონაცემები, ეს არის მსოფლიო ბანკის მონაცემები. Ანუ 9 მილიონმა ადამიანმა სიღარიბეს დააღწია თავი. თუმცა, რა თქმა უნდა, მაინც მძიმეა ვითარება, იმიტომ რომ როდესაც 9 მილიონი ადამიანი ისევ სიღარიბის ფონზე ცხოვრობს, რა თქმა უნდა, ეს არ არის სახარბიელო. Თუმცა დინამიკა დადებითია. ეხლა წარმოიდგინეთ 1%-ის რომ იყოს ქვეყანაში სიღარიბე, ეს ხომ კარგი მაჩვენებელი იქნება. მაგრამ მაინც არ არის კარგი მაჩვენებელი, რომ 1% ეს არის დაახლოებით 3700 ადამიანი. ასევე აღსანიშნავია, რომ დღეს სოციალ დაუცველთა სტატუსი აღარ არის პოლიტიკური ვაჭრობის საგანი. რაც აქ ამდე იყო, სტატუსს აძლევენ მას, ვინც პოლიტიკურ სარგებელს მიიტადა ნაციონალურ მოძრაობაში. ბავშვთა სიღარიბე, რაზეც არაერთხელ ამიხსნია და არაერთხელ მსმენია სპეკულაცია, რომ ქვეყანაში შიმშილით ბავშვები იღუპებია. საბედნიეროდ, მიუხედავად იმისა, რომ ბავშვთა სიღარიბე ჯერ კიდე დაუძლეველია, ქვეყანაში ბავშვები შიმშილით არ იღუპებია. თუმცა, მინდა გითხრათ, რომ ღმერთმა დაგვიფარა, რომ საქართველო ომის ქარცეცში არ გაეყო. აი მაშინ გენახათ ბავშვთა სიღარიბე და უბედურება, რომ ჩვენ ავყოლოდით დანილოვის მოთხოვნას, რომ ქართველი დედები და ბავშვები შეშველებოდნენ მსხვერპლად უკრაინის ამძიმე ვითარებას. ეხლა რაც შეეხება ასევე მსოფლიო ბანკის და იუნესკოს მონაცემებს, 2009 წელს ბავშვთა უკიდურესი სიღარიბე იყო 11.5%. ეს არის 77.000 ბავშვი სიღარიბის ზღვარს ქვემოთ. ეს არის ის მონაცემი, რომელსაც ნაციონალური მოძრაობა ხშირად სასპეკულაციოდ იყენებს და ვიბრუნებს აქეთ, თითქოს ეს ჩვენი პერიოდის შეფასება იყოს. ეს არის თქვენი ნამუშევარი, როცა თქვენ ხელისუფლებაში იყავით, მაშინ იყო 77.000 ბავშვი სიღარიბის ზღვარს ქვემოთ. დღეს, მიუხედავად იმისა, რომ ეს მაჩვენებელიც მძიმეა, 2022 წლის მაჩვენებლით 50% არის შემცირებული ბავშვთა სიღარიბე. და ეს რამ მოიტანა? ეს არის ციფრები, კი, მაგრამ ეს არის რეალობა. როცა ბავშვთა სოციალური პროგრამი დახმარება 0 იყო, საერთოდ არ არსებობდა. 2015 წელს იყო 10 ლარი, შემდეგ გაიზარდა 50-ზე, შემდეგ გახდა 100, შემდეგ 150, დღეს არის 200 ლარი. ამას ღებულობს 230.000-ზე მეტი ბავშვი და საერთო ჯამი, ფულადი, ეს არის 900 მილიონზე, 500 მილიონზე მეტი. ასევე ყოველის მესამე და შემდგომ ბავშვი დაფინანსების პროგრამა. თაში უფრო გაზრდილი ოდენობით ყოველთვიურად ბავშვი ღებულობს 200 ლარს, სანამ ის არ გახდება 2 წლის. და ბარში 150 ლარის ოდენობით. თაში ასევე დაემატა, რომ პირველ და მეორე ბავშვი ჩავსვით პროგრამაში და ღებულობს ფულად დახმარებას. ეს არის რაოდენობრივად 11.000 ბავშვი და არის 21 მილიონზე მეტი. ასევე საბავშვო ბაღები. გავხადეთ ხელმისაწვდომი და სხვათა შორის საბავშვო ბაღები, როცა საპრივატიზაციო სამიზნე იყო ნაციონალური მოძრაობის დროს და კერძო სტრუქტურებში გადადიოდა, ჩვენ ძალიან ბევრი საბავშვო ბაღი ავაშენეთ რეგიონებში. რაიონი არ არსებობს, მინიმუმ 4-5 ახალი საბავშვო ბაღი არ იყოს აშენებული. ჩემთან მაგალითად 10 ავაშენეთ, სრულიად ახალი, უფრო მეტის მე მგონი და იმაზე მეტი კიდე გავარემონტეთ. და საბავშვო ბაღებში ბავშვთა ყვებაში იხარჯება დაახლოებით 60 მილიონი. ანუ შეხედეთ ეს ციფრი რა მოიტანა.
Patron Roman Gocinis of Hotzi Prigonia, Exasi Milionit, Elita Chiharjeba, Imisatisho Bausheba, Sigari Beshi Aritz Hobron. As we bravo Chulianta, Akali program, or Gulis Mops, Shetrobul, Ojahis, Bravo Chulian, Ojahebs, Mietzet, Satsho Rebelli, Ta Esa Tsaris, Demographic Politics, Erteti Shemat Geneli. Ta Es, Vasha Distris. Არის მხოლოდ საარჩევნო გამოსაყენებელი თემატიკა. Და დემოგრაფიაზე ჩვენ საუბრობდით 2013 წლიდან და არა მხოლოდ საუბრობდით სახელმწიფო დემოგრაფიული საფრთხების დოკუმენტი მივიღეთ. Და სულ ვამბობდით რომ ეს იყო პრობლემა. Მაგრამ ვაშაძისთვის ბევრი რამ არის შავი ფრალი, მაგალითად ონკოლოგიური პაციენტებში დახარჯული თანხა. Და დემოგრაფიაზე საუბრობენ და სწორედ ამ პარტიამ, როცა ისინი იყვნენ ხელისუფლებაში, მრავალშვილიანი დედის სტატუსი გააუქმა. Abortების მაჩვენებელი, მათ დროს იყო 40000 აბორტი წელიწადში მხოლოდ რეგისტრირებული. Დღეს ეს მაჩვენებელი შემცირებულია 55% და ტენდენცია არის დადებითი, ალბათ შემდეგ წლებში კიდევ უფრო ნაკლები იქნება. Და ესაც გამოიწვია იმ პროგრამამ, რაც ვისაუბრეთ, ასევე ერთ-ერთმა მნიშვნელოვანმა პროგრამამ, შობიარობის დაფინანსების პროგრამამ. Ეხა ადამიანებიო, იმაზე მეტი იხოცებიანო? Video იბადებიანო. Კი, ესია, მაგრამ იხოცებიან ტერმინი საერთოდ არ უნდა იხმაროთ. Ეს რატომ არის, იცით? Ამასაც ცოდნა ჭირდება და ალბათ მეტად რო ჩაუბრავდე საკითხს. Ერი არის დაბერების აქტიურ ფაზაში. მეორე მსოფლიო ომის შემდეგ 1961 წელს იყო ყველაზე მაღალი შობადობა, როცა 124000 ახალშობილი გახდა და სწორედ მაშინდელი დაბადებულები ეხა ხანდაზმულობის ასაკში შევიდნენ და რა თქმა უნდა ხანდაზმულებში მეტია სიკტილობა და იმის გამო. Ასევე დაბალი შობადობა. Რაღაცა პარტიული დანაშაული გახდა, თვითონ დაბალი როა ქვეყანაში შობადობა, ეს არის ქართული ოცნების ბრალი. Ეს არ არის ქართული ოცნების ბრალი. Ეს არის დემოგრაფიული წარსულის ბრალი და ამას მეცნიერები დემოგრაფები ეძახიან გარდაუვალი დაბალი შობადობის რეჟიმს და რატომ არის ეს? 90-იან წლებში, როდესაც ისეას დაბალი იყო შობადობა, სხვადასხვა მიზეზის გამო გოგონათა რაოდენობა შემცირდა, იბადებოდა აწლეულები 440-450000 გოგონა და 90-იან წლებში დაიბადა მხოლოდ 225000 გოგონა. Და ისინი ერთი დემოგრაფიული თაობის შემდეგ, ანუ ეხლა როცა ისინი შედიან და ნაწილი შევიდა დედობის ასაკში, რა თქმა უნდა, ნახევარი რაოდენობა დედებისა შობენ, ნახევარი რაოდენობა შვილებს. Ისე რომ დემოგრაფია არ არის სასპეკულაციო საგარი, რომ მხოლოდ საარჩევნოდ გაგახსენდეს ბატონო ვაშაძე. Ეს არის პოლიტიკების პოლიტიკა და ამას გრძელვადიანი პერსპექტივა ჭირდება. Demografia არც გუშინ დაწყებულა ეს კრიზისი და ვერც ხვალ ვერ დამთავრდება. Მაგრამ თუ არასოდეს დავიწყეთ ამაზე ზრუნვა და მხოლოდ საარჩევნო ილაპარაკი, რა თქმა უნდა, ეს შედეგი ვერ დადგება. Ასე ადამიანებიო, გარბიანო ქვეყნიდანო. Რა თქმა უნდა, მიგრაცია არის მნიშვნელოვანი დემოგრაფიული ტვირთი ჩვენთვის, მაგრამ ეს გარდაუვალი მithumetes, როდესაც ვიზა ლიბერალიზაციის პირას მივედი და მივიღეთ ეს, რა თქმა უნდა, პირველი ემიგრაციული ტალღა ყველა ქვეყანამ განიცადა და საქართველოსაც განიცადა. მაგრამ როდესაც ბატონი ვაშაძე გამოდის და ამბობს, რომ 100000 მოქალაქე ყოველ წელს ტოვებს ქვეყანას. 100000 მოქალაქე არ ნიშნავს იმას, რომ უკან აღარავინ არ ბრუნდება, იმიტომ რომ ზოგი მიდის სასწავლებლად, ზოგი სამკურნალოდ, ზოგი ტურისტული და ბიზნეს ვიზიტით, ზოგი სამუშაოდ და პოლიტიკოსებიც ხშირად სტუმრობენ სხვათაშორის უცხოელს და ერთ-ერთი არის ვაშაძე. ალბათ ვაშაძე მას თავისთავად აქ მიათვალა. Მიმინოსი არ იყოს, ვალიკოს რო ეკითხება, შენი თავი მიათვალეო? Ეხა ამ ლოგიკით მაშინ ვაშაძე გამოდის მიგრანტი. გახსოვთ ალბათ, მიგრანტი ვაშაძე, როცა მისეულ გოდების კედელთან იდგა და იქიდან რეპორტაჟს აკეთებდა, რომ სადღაც გადაწყდა, რომ საქართველოში ვადამდელი არჩევნები უნდა დაინიშნოს. ვაშაძე დღეს აქციის დაბრუნდა ეთქვა მიგრაციიდან, ისე რომ ასეთი ტყუილები არ შეიძლება ქვეყანა, რა თქმა უნდა, ქვეყანაში ძალიან ბევრი გამოწვევა, ძალიან მნიშვნელოვანი სამუშაოებია ჩასტარებელი, მაგრამ ამას ჭირდება უმთავრესა სტაბილურობა, რასაც ხელს უშლის სწორედ ეს დესტრუქციული ოპოზიცია. Და მე პირადად ყველაფერს გავაკეთებ იმისათვის, რომ ის წარსული, რომელიც გახსენება მათაც არ უნდათ, მაგრამ საზოგადოებას ისევ ძიმე დახსოვს, რომ ეს წარსული არასოდეს არ მობრუნდეს ქვეყანაში. მე გისურვებ ბატონო ირაკლი წარმატებას თქვენზე, გვერდით ვარ მეც და თქვენს გვერდითა საზოგადოებაც. Და ეს ხალხი არასოდეს წარმატებას არ დაინახავს. ამის იმედი არც თქვენ არ უნდა ქონდეთ, მე ნამდვილად არ მაქვს და არც საზოგადოებას არ აქვს ამის იმედი. Ისე მაგალითისათვის
რომ წარმოვიდგინოთ ვიზუალური აღქმის თვალსაზრისით, შეიძლება ქვეყნის განვითარება შევადაროთ რიკოტზე საგზაო ინფრასტრუქტურის მშენებლობას. Თუმცა იქაც ლამაზია ყველაფერი, ის რაც გაკეთდა, კომფორტულია და სასარგებლოცაა, მაგრამ გზა, როგორც პირდაპირ, ისევე არაპირდაპირ მნიშვნელობით, ბოლომდეა მისაყვანი და გისურვებთ ამ გზაზე წარმატებას. დიდი მადლობა. Dro agar ari kho mem goni khalkhis tsols kargit mashin gadavdiot kartul otsneba fraktsia kartul otsnebis khidan gaumsrulebze shemdegi tanvindrobit archil talakvadze paata kuzhinadze andri okhanashvili mamukam dinaradze tkhovt batono archil 10 tsuti Batonul თავმჯდომარე, ძვირფასო კოლეგებო, მივესალმები ბატონ ირაკლი კობახიძეს, მივესალმები მინისტრთა კაბინეტის შემადგენლობას. Პირველ რიგში წარმატებებს უსურვებ ჩვენს პოლიტიკურ გუნდს მთავრობაში და ვეცდები დღევანდელ პროგრამულ მოხსენებასთან დაკავშირებით ჩემი მოსაზრება გითხრათ. Პირველ რიგში დღეს ბატონ ირაკლი კობახიძეს ჰქონდა ძალიან რეალისტური პროგრამა წარმოდგენილი. Ის იყო კარგად გააზრებული როგორც საქართველოს ეროვნულ ინტერესებთან და ფასეულობებთან მიმართებით, ასევე იყო კარგად გააზრებული საქართველოს ევროპული ტრაექტორიის ჭრილში. პრინციპში ყველა ის სექტორი და ძირითადი მიმართულება, სადაც საქართველო უნდა აჩვენოს შემდგომი პროგრესი, საქართველო უნდა გახდეს უფრო ევროპული, უფრო თანამედროვე და უფრო ძლიერი სახელმწიფო, მან დეტალურად ისაუბრა. ეს იყო ეკონომიკური განვითარება, ეს იყო უსაფრთხოების განმტკიცება, ეს იყო სახელმწიფოს სოციალური პასუხისმგებლობა და რაც მთავარია, საქართველოს გეოპოლიტიკური მდებარეობა, გეოპოლიტიკური ფუნქცია და აქედან გამომდინარე შესაძლებლობები. ოპოზიციის ტონალობიდან, მათი ქცევიდან გამომდინარე ამ ორი დღის განმავლობაში ცხადია უკვე, რომ საქართველოში შედგა საპარლამენტო დემოკრატია და საქართველოში მუშაობს საპარლამენტო პოლიტიკა. ამის მომსწრევართ დღეს ჩვენ და ამ რეფორმის სათავეში გახდათ სწორედ ბატონი ირაკლი კობახიძე. გამოჩნდა, რომ ოპოზიცია ძალიან კარგად ხვდება, თუ ვისთან აქვს დღეს საქმე. Politicul liderთან, რომელმაც კარგად იცის შიდა საპარლამენტო პოლიტიკა და კარგად იცის მათ შორის პოლიტიკური პროცესები ოპოზიციასთან მიმართების. Სწორედ ამიტომ და ერთ-ერთი მიზეზი ნამდვილად ეს გახლავთ, შეიცვალეს მათ ტონი და დამოკიდებულება. თუმცა გარკვეული მიზეზები კიდევ არსებობს, რადგან ჩვენ საზოგადოებას აუცილებლად ვეტყვით. Ეს არის პირველ რიგში ნაციონალური მოძრაობის ბანაკის სრული დაცემა, კრახი, სადაც მისმა ლობისტებმა და პატრონებმა დაინახეს რეალობა, რომელზეც ჩვენ წლების განმავლობაში ვსაუბრობდით. ქართული საზოგადოება არ მიიღებს იმ პოლიტიკურ პარტიას უკან ხელისუფლებაში, რომელმაც უხეშად დაარღვია ადამიანის უფლებები, ჩამოართო ხალხს საკუთრება, დაარბია მედია და საქართველოში დაასამარა ევროპული ღირებულებები. ამიტომ ჩვენს თვალწინ უკვე ხდება ახალი პოლიტიკური ბანაკის ჩამოყალიბება, რომელიც არის ნაციონალური მოძრაობის მემკვიდრე გენეტიკური კოდით, მაგრამ მას ევალება, რომ გაემიჯნოს ნაციონალურ მოძრაობას, თუმცა ამავე დროს დაამტკიცოს, რომ არის ნაციონალურ მოძრაობაზე უფრო ნაციონალური მოძრაობა. ამით არის განპირობებული, რომ ლელოს ბანაკი ერთის ხრივ, მეორეს ხრივ გირჩის და
Kabatoni Hoshtarias Banaki, Aris Dakawebuli, Igive Radikalizmit, Zustat, Sakartvelos Evropuli Momavlis, Sabotajit, Ta Procesebis, Destabilizaciit, Rogorc Samasaketebda, Nacionaluri Mozdraoba. Principshi, Qvelaperi Logikurat Dalagda, Da Gasagebia, Rats Hdeba, Amas Emateba, Kabatoni Salome Zurabishvilis Mozodeba, Rom opozițiam, Daivic, Ostavisi, Sahelebi, Guarebi, Parteului Ideologiei, Platformei, Daraga Certian, Gauge, Barčgupa, Čamok, Alibdes, Da se Gaucios oponireba, Sahelis uplebo, politicul Gunz, Estavistavat, Aris, Europoli Democratei, Principe, Bisina, Dekimiton, Manclebis, Kamalo, Bašikvekana, Midioda, Soret, Europoli Politic, Skenrodis, Halsaus, Meti Arčevani, Politicuri Partei, Bisahid, Partei, Bisloben, Danahon, Turato Marian, UKTSEBI, programist, tu lidere, Bistoasa Zlisit, Estrat Kmaunda, Tavistavat, Eshetavazeba, Aris, Arsuši, Ukangadat Muli. Nabijidak ide ucrumet gauge brobașita politicul, cihșișei, cuans am colectivul naționalul mozdraobas. Baton Irakli Kobachidzis Mohsene, bak ide ertit halsazristi o gamurceul. Man țarat gina rogorț mim dinareț alis gegma, aseve țarat gina șem degi otxliani politicuri vadis. Gegma, zidita dimona hazigak eta, amit manupro, tshadiga hada, mokalake ebistuis, tu ramohteba, Sakartvelos, shemdegis liskamalobashi, rizgak eteba saprilebs, khelisupleba, da asevek ideu pro ganchretadi, da prognozireba diga hada, shemdegi otxlis, momavali tu saitkeni modravebs, Sakartvelo, da rizgak etebas, apirebs, khelisupleba, shemdegi otxlis, gamalobashi. Ratkma unda. Mokalakeebs urchevniat khelisupleba da undat sakhmtsipo sadats chans momavali da sadats adamianebs sheuzliat momavlit informirebuli gadaqvetilebebis migheba man zustad dasva akcentebi istorias geopolitikur realobas momaval miznebsa da eronul ghirebulebebs shoris da achvena is sauketso balansi Sauna sorobis certili, romelis Sakartvelos shirdeba, romertis mkhriv, daitsvas, sakutari usaptkhoeba, sakutari identoba, gakhados kidev upro metat saintereso, dasaluri civilizatsiistvis da amave dros, ratkma unda gamoiqenos is shesadzeblobebi, romelsats kveqanas azlevs globalur politikashi da mtsoplioshi mimdinare procesebi. Batonik Irakli Kobachidzis gadasla, aghmasulebe khelisuplebashi, da misi gadasla premier-ministris poziciaze, kidev erti tvalsazrisit aris mnishnolovani. Man isaubra ganatlebaze, akhalgazdobaze da mkatsrat gansazruli, zalyan pozitivuri da mkapio mesidji gaugzavna Academias, academiu, sectors, universitetebs da adamianebs, vinc asaulis ahal taobas. Mă pikrop, es iqo zalyan pozitivuri gzavnili, tumtsa misi gadasvlas premier-ministris tanamdevobaze, aseve aris ahali kidev erti zlieri magaliti, rom chvens kveqanashi namdvilat aqs azri stavlas, namdvilat aqs azri კარგი განათლების მიღებას. Ნამდვილად აქვს აზრი შრომას და შრომის მოყვარეობა ფასდება. Მერწმუნეთ, ახალი თაობისთვის ეს იქნება ძალიან კარგი მაგალითი, რომ მათ ჰქონდეთ რეალური გავლენიანი მაგალითი, რომ განათლება და შრომის მოყვარეობა ამ ქვეყანაში არის რა თქმა უნდა წარმატებული გზის, წარმატებული პროფესიული თუ პოლიტიკური კარიერის საწინდარი. Aseve mnishnolovania, rom premier-ministrobis kandidatma achvena zalyan jansaghi da ghirseuli politikuri kultura, rodesats chvens politikur gunds aghmasulebe khelisuplebashi shestavaza kabinetshi darchena da amave dros sruli pasukhisgebloba aigo, sruli pasukhisgebloba aigo im programebze
იმ გამოწვევებსა და ასევე მიღწევებზე, რომელიც ჰქონდათ მის წინამორბედებს, მაგრამ ჯამში ჩვენს ხელისუფლებას, რომელიც 2012 წლიდან ნამდვილად არის პასუხისგებელი ქვეყანაში მიმდინარე პროცესებზე. განსხვავებით ზოგ-ზოგი ერთებისგან, რომელიც საკუთარ პარტიაზე მესამე პირში ლაპარაკობდნენ, რომ კი უნდა ვაღიაროთ, რომ წარსულში იმ ხელისუფლებას ნამდვილად ჰქონდა პრობლემებიო. ამას ამბობს წარსულში ყოფილი ხელისუფლების წარმომადგენელი, რომელიც პრინციპში ფსიქოლოგიურადაც დისტანცირდება, მასაც არ უნდა და თვითონაც უხერხო მდგომარეობაშია, როდესაც უწევს მაშინდელ პერიოდზე ლაპარაკი, მაგრამ სხვა გზა არ აქვს. დღეს აქ რაც მოვისმინეთ ჩვენ ადამიანებმა, რაც იკადრეს, რა გამოსვლებიც ჰქონდათ და როგორ საერთოდ სხვა ქურკი ჩაიცვეს, საკუთარი წარსული წაშალეს, ელემენტარული ადამიანური ღირსების ელემენტარული ნიშნებიც კი ვერ გამოავლინეს, რა მოვისმინეთ, რას ემიჯნებიან, ვის ემიჯნებიან, საერთოდ არც საკუთარი წარსული აღარ უნდათ რომ აქ გაითვალისწინონ და არც მომავალს არ უყურებენ, იმიტომ რომ ვინც საკუთარ წარსულს უღალატად, თავის გუნდს ღალატობს, რა თქმა უნდა, მომავალში არც ქვეყანას, არც საზოგადოებას, არც თუნდაც სხვა პოლიტიკურ გუნდს ძლიერს, თუ ასეთი მართლა გამოჩნდა, არ მოუნდება ასეთ ხალხთან პარტნიორობა და ეს არის ბუნებრივი. მე მინდა გამოვეხმაურო ასევე რამდენიმე კომენტარს, ბატონო თავმჯდომარე, თუ შეიძლება ორი წუთი რომ დამიმატოთ ზუსტად. ესე იგი, ბატონ რომან გოცირიძეს კიდევ ერთხელ მინდა უთხრემ, ყველა ჩემს გამოსვლაში მიწევს, რომ გამოვეხმაურო ბატონ რომანს და კიდევ ერთხელ მინდა უთხრა, რა მათემატიკის სახელმძღვანელო გაქვთ და რა ლოგიკაზე დაფუძნებით საუბრობთ ხოლმე ამაზე გაუგებარია. არსებობს რიცხვები. არსებობს რიცხვები, რომელიც პირველი კლასის მათემატიკიდან ბოლო კლასის მათემატიკამდე არის ერთი და იგივე უცვლელი და ამის კითხვის ნიშნის დასმა ამის მიმართ უბრალოდ წარმოუდგენელი სპეკულაციაა. ანუ ქვეყანას ჰქონდა 15 მილიარდი დოლარი ეკონომიკა 2011 წელს. 2023 წელს აქვს ჰქონდა 30 მილიარდი დოლარის მოცულობის ეკონომიკა. ანუ რა უნდა მოიფიქროთ ისეთი, რომ თქვათ, რომ ეკონომიკა გაიზარდა 0.4%-ით, ანუ 4%-ით გაიზარდაო ჯამში ამ პერიოდის განმავლობაში. ანუ დოლარში გეუბნებით, თუ მაინც და მაინც ლარი არ გიყვართ და საკუთარი ქვეყნის ვალუტა არ ქსიამოვნოთ, მაგრამ იქაც 25.5 მილიარდი ლარი იყო 2011 წელს ეკონომიკა, მთლიანი შიდა პროდუქტი და 2023 წელს 80 მილიონი არის ლარი, 80 მილიარდი არის საქართველოს მთლიანი შიდა პროდუქტი. სამჯერ და მეტად გაიზარდა ლარში და თითქმის ორჯერ გაიზარდა დოლარში. დანარჩენი დასკვნები საზოგადოების გამოსატანია. თქვენ რაც არ უნდა სხვა ნაციონალური მოძრაობის მათემატიკა მოიხმოთ, საწინააღმდეგოს უბრალოდ ვერ დაამტკიცებთ. რაც შეეხება მიგრაციას, აქ მიგრაციაზე საუბრობდა ბატონი რომანიც, ბატონი გიორგი ვაშაძეც. ჯერ მარტო მინდა გითხრათ, რომ თქვენ რო სტრასბურგის სასამართლოში ჰქონდათ მიგრაცია, მარტო ეგ მიგრაცია გეყოფათ, რომ საერთოდ ხმა არ ამოიღოთ მიგრაციასთან დაკავშირებით. იმდენი ადამიანი წლიდან წლამდე მიდიოდა სტრასბურგში მარტო სამართლის მოსაძებნად. მარტო ეგ გეყოფათ, რომ მიგრაციაზე საერთოდ ხმა არ ამოიღოთ, მაგრამ მაინც სხვა რიცხვებით რომ მიცოდეთ, რომელიც ოფიციალური სტატისტიკა თქვენ დროს წარმოებული, მე არ შემიცვლია და ჩვენ არ შეგვისწორებია, რეკორდი, ემიგრაციის რეკორდი გეკუთვნით თქვენ კოლექტიურო ნაცმოძრაობას. ეს არის 17200 მოქალაქე ერთ წელიწადში, სწორედ ამდენმა მოქალაქემ დატოვა საქართველო და მინდა გითხრათ, რომ სწორედ ჩვენი ხელისუფლების პირობებში ბოლო 20-25 წლის პერიოდში მხოლოდ ქართული ოცნების ხელისუფლების პირობებში იყო დადებითი სალდო, როცა დაბრუნებული ადამიანების რაოდენობა პლუსში აღემატებოდა ემიგრაციაში, ანუ ქვეყნიდან წასული ადამიანების რაოდენობას. რა თქმა უნდა, სწორი პოზიცია
da fixira premier-ministrobis candidat. Ma noțat cuarum am speroși. N-am duilataris problemebi, da heli suplebistuzi, cventuzis, n-am duilataris, kivneuli, sakithi, da anam holt kivneuli, anam sam mușaogua, kamaze, kideuda, mușaogua, ganuagzot, mușaogua, smanet. Tkuen, tkuen. Roma se stau i mogak, ricoj bisodnit, sa e tot raje migracija ze laparakop. Tane shteba uvizo režimis, pirobepši, ai tkoens dros, vi me ore, meram dene tam tribunidan, tkoens dros ro uvizo režimi opiliko. Ubrao, tkoens garda, nacionaluri mozdraubis, ragaz sindikatis garda, mokalake am kvekanaši ardarčeboda, aris gamum khuravi ardarčeboda, aravin, teli kvekanac avidode, dakta uvebidat, marto, X-aia cicavita s-a inanat martaudit cu ecanas terorit, dar și nebita, da mi-ai suplebebis, dar uevit. Ac baton tonica rijoa zisro gamo ehmaure. Ho elementaule, adamianuri s-a kithia, ho șegiliatro, adamianuri mhare, mai zgai tu alisinot, tan tuil s-ro mambo, adamiaze, tuero, ac slomaze i ce kitida, debate bisui, semza de bolita, helepsi, capita bdit. Baton tonica rijoa ze adgas, hdomidan, sauida, Sau da, acearași da, ichiho, sami dres gamalobași, ichi ne argamosole, dres adamias, usirschoilo, tabralep, șuas hdomazero, akzi haro, roca ikuna iho. Hoar ce ile, baraga se hirse, bahoar se, bo se elementarul iara. Aruci. Ehla, opoziții, rolis, gazrile, bo, ver mohta, oba, dormo, usupașulma, canac hata. Rana era tu da mohtari, opoziții, rolis, opoziției, rolis gazilereba. Anu, ce-n davați aset, bune brivi barieri. Ce-n mogeciți să biuceți, da pina se baromeze, scoila opoziției, țina taoba, o să ne bobdi, da, arcet maheli suplevam, arga gigeta. Ce-n mogeciți, sudoma, media zeta, realuri, berketebi, parlamenti. Da, ambit hoina gazilere bulicavit, tkueni logikit. Tkueni mis magiura troiesc, ola perigamoge, enebina, ce hoedit? Naționalul მოძრაობის ქოლგის ქვეშ დაემქვეყნებარეთ მაგათ შანტაჟს და ბოიკოტი გამოუცხადეთ საკუთარ ამომრჩევლოს. Ამის მერე კიდე ქართულოს ემასთან როგორ გაქვთ პრეტენზია, რომ ვითომ ჩვენ დავასუსტეთ ოპოზიცია. Ნახავთ მაგასაც, მიიღებთ შეფასებას ამ არჩევნებზე. Მოკლედ, კიდე ბევრის საუბრის საშუალება არის და ჩემი კოლეგები ამაზე იტყვიან, მაგრამ მე მინდა აქ შევაჯამო. Sarmata Bebiusurova, Tonira Kaliko Bahidzes, Madloba Gadau Hadomas, Parlamenti Mushao Bistuis, Asave Madloba Gadau Hadoba, Tonira Klihari Bashuls, Katsauli Samushao Stuis, Sarmata Bebi, Samtauro Boguns, Da Sakartuelos, Tsingwaks Beuri, Shesadloba, Vitsit Kamotsovebi, Archunebi Modis, Magram Jera, Rom, Chuen Shevzlept, Sakartuelo Gahte, Supro Europoli, Upro Tana Medrove, და უფრო ძლიერი სახელმწიფო. Მადლობთ. Მადლობა, მადლობა არჩილ. ბაატა კუჟინაძე, 15 წუთი. მოგესალმებით, ქალბატონებო და ბატონებო. Batonma Iraklim se cargat și saubre economica ze gușinda. Dresrum sa saubru sa raperi dato, magram. Ramudeni mi-a sagit se minda ca o mahulă cu roată, dar omel ce mi-a zrit. Țalian mișnul Luania da, am dreb și gașgherda. Pirul eliminda, etma, ce un coleg, etma, ge ramudeni mi-a coleg am tkvada, televizie, vitz, șira tamboben, rom, candidat cu etnepșoris, sa cartul luaris, ce amorceni. Rațaris, tuili, Da, ძალიან ცუდად მოქმედებს საზოგადოებაზე, თრუგავს ზოგადად საზოგადოებას. Რას გულისხმობ? Გავყოთ ორად, ბალკანეთის ქვეყნები და უკრაინა და მოლდოვა. ბალკანეთის ქვეყნებზე, რადგან ევროკავშირის ელჩმა თქვა, ყველაფერი გასაგებია, მათ ჰქონდათ უფრო ვიწრო ფორმის ასოცირების ხელშეკრულება, ჩვენ უფრო ფართო, სადაც ეკონომიკა შედიოდა ფინანსების სხვა საკითხებიც, 10 წელიწადია მუშაობთ ამაზე, მან თქვა ეს და წინა ვართ. Რაც შეეხება უკრაინას და მოლდოვას. Მოდი აბა მივყვეთ, დავიწყოთ უკრაინით. Სამწუხაროდ უკრაინაზე იყო თავდასხმა, არის ეს ქვეყანა ომში, ოკუპირებული აქვს ტერიტორიები. Გასაგებია ეს ყველაფერი, მაგრამ ამის გამო მოუწია რაღაც დემოკრატიული პროცესების შეჩერება. Აი მაგალითები.
კი ბატონო, ომის გამო, მაგრამ აიგრძალა ბევრი პარტიები და საზოგადოებრივი მოძრაობა. კი ბატონო, ომის გამო, მაგრამ აიგრძალა მედია საშუალები, მათ შორის ტელევიზიები. აკრძალულია გადაადგილება, განსაკუთრებით მამაკაცებისათვის 60 წლამდე. ასევე გადაღებები და შემდეგ და შემდეგ. მაგრამ მთავარი რაც არის, დემოკრატიის უმთავრესი ღერძი, ყველაფერი, აი დემოკრატიაში უფრო მთავარი რო არაფერი არ არის, გადაიდო არჩევნები გაურკვეველი დროით. ერთვეში არჩევნები უნდა ყოფილიყო პრეზიდენტს. ჩემი კუთხით გეტყვით, იგივე ბიუჯეტიდან და ფინანსებიდან გამომდინარე, ჩვენ, როდესაც კამათი გვაქვს საუბარი სავალუტო ფონდთან ევროკავშირთან, 0.1%-ზე ვამოთ ბიუჯეტის დეფიციტზე და როგორ იქნება. საერთოდ რაზეა საუბარი, ან რა ბიუჯეტის დეფიციტი, ან რა ვალი, ან რა გამჭვირვალობაზეა, მთლიანად არის საზღვაო ერთზე ჩამოკიდებული. არ ვამბობ ის ადრეც იყო კორუფცია სასამართლოში თუ მთავრობაში. ამით მე რა მინდა ვთქვა, რომ კი ბატონო, ქვეყანა ომშია. Tu ევროკავშირშია მისაღები პირველი, მე თუ რამეს წარმოვადგენ, ხარს უჭერო საერთოდ პირდაპირ მიიღონ ყოველგვარი რამის გარეშე, მაგრამ ნუ იტყვით, რომ ჩვენზე უფრო დემოკრატიულია, წარმოუდგენელი რაღაცას ამბობთ რა. ეს ხო ტყუილია. მოლდავეთს რო არ მინდა დავკარგო, მაგრამ დაახლოებით იგივეა, იქაც დავუმატე მხოლოდ იმას, რომ რამოდენიმე თვის წინ არჩევნები ჩატარდა და პრორუსულმა პარტიამ ძალიან დიდ წარმატებას მიაღწია და წელს როგორ დამთავრდება კაცმა არ იცის და ქვეყანა კიდე დსთ-ს წევრია. ამის გარდა ზოგადად მე ყოველშვაში არ გამიგონი არსად არ თქმულა და მინდა ვთქვა, რომ ევროკავშირს თუ გადაწყვეტავ საქართველოს მიღებას, მხოლოდ პოლიტიკური გადაწყვეტილება უნდა, მეტი არაფერი. არაფერი სხვა პრობლემა არ არის. თუ ჩვენ რამე კანონებში პრობლემა გვაქვს სასამართლოსთან თუ რამე, ეს ჩვენი პრობლემა არ და გვეთქვია, რომ ჯობია თქვენთვის ეს გააკეთოთ. უკრაინასთან და მოლდოვასთან ასე არ არის, მეგობრებო. რატომ არ არის, იცით? ჩვენ როცა თავისუფალი ვაჭრობაზე ხელი მოაწერეთ, იქ წერია, რომ ჩვენ შეგვიძლია ყველა საქონელი თუ აკმაყოფილებს მოთხოვნებს შევიტანოთ ევროკავშირში. უკრაინას კიდევ უწერია კვოტები, რამდენი შეუძლია შეიტანოს. მაგალითად, სულ არ ვიცი, რაც გინდა ჩამოთქვა, ღორის ხორცი, საქონლის ხორცი, ხორბალი, მარცვლეული, ყველაფერი. აი მაგალითად, უკრაინას შეუძლია შეიტანოს მხოლოდ ბაჟის გარეშე, მერე ბაჟი უნდა დაედოს. 12000 ტონა საქონლის ხორცი, ან მილიონი ტონა ხორბალი. რა არის უკრაინისთვის მილიონი ტონა? 18 მილიონ ტონას უშვებს. აი ზუსტად მოხდა ის, რომ განთავისუფლეს ერთი წლით და ნახეთ, მთელი ევროპა დაინგრაღალმი. ერთი წლით განთავისუფლეს. ამიტომ როცა დადგება ეგ დრო ევროკავშირში შესვლის, კიდევ ერთხელ ჩვენ მხოლოდ პოლიტიკური გადაწყვეტილება და იქ იმხელა მოლაპარაკებები უნდა. წარმოიდგინეთ, ყველაზე დიდი სოფლის მეურნეობის ქვეყანა არის და ახლა ასობით მილიარდი რო არის სუბსიდია ევროკავშირში. როგორ ხასიათზე დადგებიან ის ქვეყნები, რომ უნდა გაუნაწილონ თითქმის მესამედი უკრაინას. ღმერთმა ხელი მოუმართოს, მე ბედნიერი ვიქნები გულწრფელად და ყველა ქართველი, თუ ჩვენ სამივენი ერთად შევათ. მაგრამ იმის თქმა ახლა რასაც საუბრობენ, რომ თურმე ჩვენ რაღაცა უკანა ვართ, ტყუილია. თუ ყველაფერი სწორად იყო, ჩვენზე ადრე იქ ვერავინ ვერ შევა. მეორე საკითხი, რომელიც დღესაც გაჟღერდა ქალბატონმა ბრძანა, რუსეთთან დამოკიდებულება, მე ეკონომიკაზე ვსაუბრობ მხოლოდ. ჯერ ერთი ის, რომ ბატონო ერაგიმაც ბრძანა, რუსეთთან ყველაფერი შემოდიოდა წინა ხელისუფლების დროსაც. რუსეთთან არაფერი არ იყო და იქიდან შემოდიოდა ყველაფერი, ჩვენ ვერ გაგქონდა. ჩვენ გავაკეთეთ ის, რომ ექსპორტზე გადის და მოისუნთქა ხალხმა, მაგრამ ამაზე, ამ კარგ საქმეზე არ მინდა ვილაპარაკო. უბრალოდ მინდა ვისაუბრებ იმაზე, რომ ხალხს აშინებენ, აი რუსეთს ახარ ჩამოკიდებული და დავიღუპებით. არაფერი მასეთი არ არის, ჯერ კიდევ გითხარით, რომ ასე იყო მანამდეც, მაგრამ რაზეა საუბარი? რუსეთს ექნება ჩამოკიდებული მაშინ, თუ შემოდის შენთან თქვა ბილსადენი, როგორც ადრე იყო გაზი, სხვა არ იყო გაზი და ამიტომ თუ აფეთქდებოდა ეს გაზი, დარჩებოდი უგაზო. დღეს ასეთი პრობლემა არ არის. რა შემოდის ძირითადი პროდუქტი რა არის ჩვენთან რუსეთიდან? ეს არის მარცვლეული, ეს არის ნავთობის პროდუქტები, ხო? რატო შემოგვაქვს? იმიტომ რომ იაფია, დაახლოებით 20%, რაღაცა 30%-ით იაფია, რაღაცა შეიძლება ნაკლებით, მაგრამ დაახლოებით. ჩვენ რომ გავაკეთოთ, რომ სხვაგან ვიყიდოთ, პირველი თქვენ დაიწყებთ საუბარს, ოპოზიციას ვიმართავ, რომ აი ძვირდება ყველაფერი და შეხედეთ ფასებს. უბრალოდ იაფია და შემოგვაქვს. მოხდება რამე? გადაერთებით სხვაგან, რა მნიშვნელობა აქვს რა ბაქო არ უშვებს ნავთობს? რუმინეთში რამხელა ქარხნებია ჯერ კიდევ კომუნისტების დროინდელი. რა პრობლემა არის მარცვლეულზე? უკრაინა იქნება ყაზახეთი თუ კანადა და ამერიკა? ეგ დაახლოებით იგივეა, მაგალითი რომ მოვიყვანოთ, რომ ყოველდღე ჩადიხარ მაღაზიაში, სადაც იაფათ არის და ერთხელ ნახე, რომ დაკეტილია. არაფერი, წახვალ სხვა მაღაზიაში და იქ იყიდი. დღეს ასეთი პრობლემა არ არის, ეს არის უბრალოდ დაშინება ხალხის და პოლიტიკურად ზეწოლა, რომ აი მთავრობა ასეთ რამეს აკეთებს. ახლა საკითხები, რომელიც იმდენი გაჟღერდა, რა თქმა უნდა, ყველაზე პასუხი ძალიან გამიჭირდება, მაგრამ ერთი რამ უნდა თქვა
colegul meu vințare este nevoie de ahuti comitetul scutomas, nici la vedau de vii comitetul de dam, minda este cu a vințe este nevoie. Rărode s-a zis că e vii dasuies, RTR ci rogame o rebuli sucola, rați o biugete, rați o infrastructurist ministrul obzande voda, finanța mi-a zis că RTR ci rogame o economicuri blopi s-a zis că e vii da. Baton ministrul zoe obne odirom, rați aruna axnat, ho cargat snit, ai sate bi unde vitru, adam e nurat. Mai în zigiu, și șegit hoaz, dacă sunt oameni, od șabat, cu șabat, cu dacă la peria gicht, ai RTR ci gai mei ore zigiu. Emitorul, ți-a abzan, de dar mă uismine, si rați cu da, și leu, ghidvați mă uismine, smagram, art cu este, ram de geruna uistan, rar, si țin. Ai, rodesat, taurobaze, biugete, ramezul, la paracop, dit, adresul, cu saba, la paracop, ca sot, la cate pitați, da, eu de un am de nivali, cu da, eu cu pe baș, stamă mai lobă, a, ramin ara pe seama, se iertete, coles, da, bali, cu aps. Economic urs daze, biugete, de pițițe, a, ara ies la paracop. Cada uite, ne-a fost dat la miliarde ani biugete, i cracați și nu bai si era și în daiz, racați, rat, cum dat sudia, tu racați era și în damar, cam o sorde, era problema, upe, ze piratui sau le, erti da, igues, zarzma, șemolitic, za, grigoleti, ram de jurnal, să ne stăcăm infrastructurii, ministrul, ies, era, era, antu, romeli, ministrul, Tavari, mai ce mi-e temara, smara, mai ești mindodam, ramodin mesagit, mindodam, patara, imaj de salam, tavari de gadaol, economicul zdaze. Zegi, mindodam, etcoro, igve, bauștau cu eba standa ca și rebi, disi amboben, bauștau cu eba stit cu ceona augzalet. Da, e s-o esagit, hi, amboben, s-o șevi sau lita, kibatono, ca o chetot. Ram de genul, e chetot, ram de genul, zepirat, coronavisal. Care mă zdați asta dacă știi, dar acum unde, ce îmi zeu că te sad, am dargi specialiste, i s-a obrăvit în magram. Menți vin da cu ase tirame, ai meți cărtan dacă au știi. Israel, la țarit, armut genili. Te limere, tia și coanili, magal tia limere, tia, racia, samegră, loguria. Rogoria, ce ni soplevi? Taze și penili soplevi. Anu sucoi la aris și coanili. Da, este că îmi se zice că hot cu ai sia și ceria, ro. Este că rau cu nate. Nu că muasa hot este dau salut. Ani sini ți amulia nici dan. An sad mi capzic mi ți aserta dar mi ți aruco pili cu dublu zeri scoare bine. Rogor una gaga că tu ești arapul e copamas. Am asuna scolarii mi dgoma urtule si să zic că mușaoba una specialist eptan. Cam o stilibis gazere ba una rachte ba scoacă că nevșida așa și întreg da așa întreg. Mesh emizlia am da ezmitorot. Zalian pe urma gama cu ila curatreba da. Minda gitrat roi. Otmozat el și zemo imere tracea și mohta din mițizura prefectului ca mașini. Saci hereși, da, tau stau atât, geologii ce am uitat, cam o guizanes, dar n-a hevar saci hereș, gada usus, hazi, ca să se aflebe lui rasa, am văzut, ca să se aflebe lui scalhe, am vințe, cum s-a înrat, ca să. Când mereu trebuie de orisopeli cu ahlac maxus, dunta da meore, romeliți, caușene, scoagă, se aflebe, mai arțam uitat, nici nici darcen, cum ertva și argot, magra, darcen, vizga mua se aflebe, razga mua se aflebe, se gradgan, ahlac, șehede, a, sia și ea, ragaț mohta, cu ea nibrale, bara, rimase, mactivă, sună, seriozul imușau. Echla, race, echeba, economicul zdaz. Zice, economicul zdaz, arvici, tu mă mițe, da, magra, bodiș, gifte, mă rog, una oxna, race, economicul zdaz, mi-a turba. Zice, baton Irak, e un nevaro. Umș eurobis, sigaribis, dați levis, s-a zguer turbața, uite, salhi, amis, car, uaris, economicul zdaz, ca să chebata. Are smit. Magar mi-i chia meu, mega unui un șeuro baratul orare, uosnisul economic rezidar, șele baragat de zali, cecne ragat sa țar, da, asta cu calhimera, real urat, este sari, amazei că l-osteli, sopliu, tau slu, e cos economica ganuitare. Schoa, arape, anu, clieni și da producte, anu economic rezidar, zale în martie, otru, cu at, ca să ghiveneze, are, sa cartul ăsta, teritoria ze, camușrebuli, huela, producti sa da, monsa hurobis, hirebule. Ceamul, hirebule, importis nații, lizgareș. Anu, sat armo ramdes gamo ușuieps, carhane ramdes gamo ușuieps, silamazi saloni ramdes gamo ușuieps, kino ramdeni gade, am mai zhire bulebars. Raz nișnau 10% ani zda. Odișki de vergi la sirul sau obruh, magra vraucuna. Raz nișnau 10% ani zda. Ezi mas nișnau su tu aris, pirobita tu aund, asi sat armo, ati sat armo, daemateba. Tu aris, atasi silamazi saloni, daemateba, asi tu ari, carhana, daemateba, asi șendek, da, asi șendek. Ești rați nișnaus, ești imați nișnaus, o gerama și nebaz. Investiția una, da să acmeba una halhis, sam și nebaz, masele sunt sunt șuieps, imați da să acmeba, și îndec țare el hoarică nebaz, ești halhi una și eu de zic, da să acutez, romi mușaus, romi mușaus, ești rați nișnaus, ești egi, aharța uide, s-a zgoare tăși, am ținut zumuș Europa, și îndec ești puliț, ai gos da mit, anu sahși, anu, igos,
economicuri, zda, ojahsida, insula, șemdeg, ichidos, ragața, da, sakmos, soplis, meorno, vidan, tu sagat, rasiklis, horcik, nebatu, ragața. Amis garda, ubralot, escanoși arterie, magram, ce ulevrui, practica, arisrom, tian și da producti, da, uzda, huti procenti, gada sahade, bisahit, brundeva, kuekanaci, biugeci. Ai bugeti mere 25%, ro dabrumdeba, kadenatsildeba pensiebze, jarze da ase shemdeg da ase shemdeg sa ra aria kaugeba ro ekonomikuris da aria ak dziritadi machvenebeli. Ekhla ra ekonomikuris da khonda da ra gots. Davitsqo 2004 8-lit. Batonma Iraklim utkhra, sori utkhra ro chven qolas dabali khonda, Azerbaijans meti khonda Sovkhets, mara problemi ki ar aris. Adre vamoudikhovi amas da agariqebde khmas da akhle iseve daiqs da unda uqs. Sartar khonda ekonomikuris noli iqo. Da rogor agis da zalyan martivat ar gasagebenaze 4-8 tselshi. Shevardnadzis dros 2004 tselshi. Kho isini tsetakhovebia chvens da qela rom iqo shavi ekonomika. Anu satsarmo milioni laris produkts tu ushvebda. Acenev da realurat 400.000, dar acenev iqo egret tsudebuli levi. Da am 400.000-e qolapers aformebda tsesrikshi da ixtida vtkat 100.000 rats iqo gadasaxteli. Rodesats movida natsionalur mazroba, mi ar uqarkam gaatetres ekonomika, ra gzebit es sva tema aris, mara gaatetres da raknesi tsit. Es 400.000 aizules rom sorad gaeketebit da milioni echvenebinat. Anu წარმოება 400.000-იანი კი არ არის, მილიონიანია. Ამას გაზარდა ბიუჯეტი და გამოშთა კიდევაც 4-ჯერ გაიზარდა ბიუჯეტი ამ წლებში, მაგრამ ხო უნდა გაზრდილიყო მთლიანში და პროდუქტიც. 400.000 რო იყო და მილიონი აჩვენა, ხო უნდა გაზრდილიყო 2-ჯერ. Სად გაიზარდა? Ამ 4 წელიწადში გაიზარდა 40%. Თუ 45 კითხულობ სად არის ეს გაორმაგებული ეკონომიკა, რომელიც ეკონომიკის გათეთრებით მოხდა. Sad aris. Mea samtsukharot amas veravner damptits, mar memgoni upro minushi arian mak periodchi vidre pliushi. Es ari upro lot tsifrebze tema. Mitumetes imas tu gavitvalisinebt ro rusetchi aigzala gatana mashin sad iqo an europa an sva kveqnebi. Mashin zirtadi gasaqebs bazari iqo ruseti da agzaluli iqo. Amito ragats ekonomikur zdaze nu saobrove. Amas garda ak itkva rom sorat itkva ro 4 miliard nakhevari miigres dakhmareba 2008-2009 tslebshi. Da mașină economică, ecol zălian patară, te-au 100 miliarde. Acolo chiar au 80 miliarde, cel 80 de șuidam de iaval, talbat. Să te-au 100 miliarde, n-a hevari, o să stau. Am întotdeauna mers ceacare, s-a gat sangar să șenev din, s-a gat parlament tu, ragat ce nu vas da, am întotdeauna arda ic salari, da, mohta ragat economic urzi și n-arciuneva. Țamețil, da, neșeț, da, ce n-au ce ai, zrați da, ce. N-a hed dinamica. Țamețel ce sunt 3% de ragața, sunt atar maxul siho. Țamă uite tot hmeci moimata, sam cu horut hutme texturi, sunt didi crizi siho, rați o i se ve ceamă uite, samze, ce o dana glebici o ori de ragața, mere se odhi, schrameci, huti, mere o ecusi minusi și gaudit, ecusi daroa, da, mere se țamă uite 8%. Rar, iar la rame, da maluli, iar rața regare, cam ua, clotis minus se vide, cam ua, ho, kipatonul magra, magadros, sair totare. Ჩვენ დროს იყო საშუალოს და იმ პერიოდში და ეხლა არის ძალიან მაღალი გზა. მაღალი ზრდა. ამაზეა ლაპარაკი რომ ჩვენ გვაქვს მაღალი ზრდა. Თუ ვინმე ფიქრობს რომ ან შელოცვით, ან ჯოხის დარტყმით უმუშევრობა და სიღარიბე მოისპობა ან თავრობის შესვლით ძალიან ცდება. ყველა ქვეყანაში ასე იყო. Ჩვენ თუ გვინდა რომ იყოს ნორმალური ცხოვრება, უნდა შევინარჩუნოთ მაღალი ეკონომიკური ზრდა. სხვადასხვის მე წავიკითხე სანამ კანდიდატის პრემიერის კანდიდატად იქნებოდა ბატონი რომ ძალიან კარგი გათვლა ჰქონდა. Თან აღებული ჰქონდა სავალუტო ფონდიდან, რომელსაც კონსერვატორული დათვლები აქვს, მაგრამ იმას ვერავინ შეგედავება რომ რამე სიტყუებაო. იქ სასახაწერია თუ გავაგრძელებთ ამ ეკონომიკურ ზდას, იქ ცოტა წერია, მაგრამ თუ გავაგრძელებთ, როდი შეიძლება დავეციოთ ევროპის აღმოსავლეთ ქვეყნებს, როდი შეიძლება დავეციოთ განვითარებულ ქვეყნებს. Და ძალიან ეს არითმეტიკა, მათემატიკაც არ არის, რომ თუ ჩვენ გვექნება 10%-იანი ეკონომიკური და 30 წლისთვის რამოდენიმე ქვეყანას გადავასწრებთ. შემდეგ კიდე თუ გვექნება 7-იანი, შეიძლება ცოტა მეტი დრო დაჭირდეს, მაგრამ სხვა არ არის. Ჩვენ უნდა გავაგრძელოთ ეკონომიკური ზდა, ეს მოგცემს საშუალებას, რომ გამოვიდეთ იმ სიტუაციიდან სადაც ვართ. Მიგრაციას და იმას უბრალოდ ვერ ვასწრებ. Адრე 90-იან წლებში შეიძლება ყველას არ ახსოვდეს, საფრანგეთში და ევროპაში არჩევნების დროს აშენებდნენ პოლონენის სანტექნიკით.
რო ჩამოვოდო დარჩები უმუშევარიო და არ მიიღოთ პოლონეთი. მართლა ასეთი ის იყო. ეხლა პოლონეთი ელი წამყვანი ხო არა პირიქით საბერძნეთს და ბევრ ქვეყანას გადაუსრული იქ მიდია ხალხის სამუშაოდ. ეს არის ბუნებრივი პროცესი ხალხო, ჩვენ მივიღეთ ვიზა ლიბერალიზაცია და გასაგებია რომ გადის ხალხი, მაგრამ თუ ჩვენ გავაგრძელებთ იმ ეკონომიკურ ზდას, რასაც ბატონი ირაკლი ამბობს, ეს ხალხი უკან დაბრუნდება და შეიძლება კანონებიც იყოს მისაღები, როგორც მათ მოუწიათ რომ ყველა არ შემოვიდეს ხედულობაში არ მაქვს ჩვენი ქვეყნის მოქალაქეები. Droța momentura, Didi Madluba, Mosmenisatis, da, baton premieris, candidat, baton Iraklis, Lusurep Tsarmateva, Stavis Guntanerta, da, dar pune bulor cu la pericare. Madluba, baton Prata, Andrei Ohadanșule, Hutmetsut. Șemdeg mamuca, dinara za ikneva, da, spune situada, Kenčeska. Ბატონო თავმჯდომარე, პატივცემულო კოლეგებო, მოგესალმებით, მივესალმები კიდევ ერთხელ პრემიერ-მინისტრობის კანდიდატს, ბატონ ირაკლი კობახიძეს, მივესალმები მინისტრობის კანდიდატებს. ჩვენ საზოგადოებას კიდევ ერთხელ სურს, რომ მივაწოდო ინფორმაცია იმ მნიშვნელოვან საკითხთან დაკავშირებით, რა საკითხებზეც ჩვენ იურიდიულ საკითხთა კომიტეტის ფარგლებში დარგობრივი სპეციალიზაციის გათვალისწინებით პროფილურმა სამინისტროების წარმომადგენლებმა წარმოგვიდგინეს. შესაბამისად და რითია განპირობებული ჩვენი მხარდაჭერა პრემიერ-მინისტრობის კანდიდატისა და წარმოდგენილი სამთავრობო გუნდის მიმართ. ჩვენი მხარდაჭერა განპირობებულია ორი ძირითადი არგუმენტით. ეს არის პრემიერ-მინისტრობის კანდიდატისა და მინისტრობის კანდიდატების პროფესიული გამოცდილება, მათი წარსული, მათი ხედვა, ეროვნულ ინტერესებზე დაფუძნებული პოლიტიკის გატარება, ეროვნული ფასეულობების დაცვაზე ორიენტირებული პოლიტიკის წარმოება, რასთან დაკავშირებითაც ჩვენ დარწმუნებულები ვართ, რომ მათ შესწევთ უნარი ჯეროვნად, კეთილის ინიციატივა და წარმატებით განახორციელონ სამთავრობო პროგრამით გათვალისწინებული ამოცანები. რაც შეეხება ჩვენს მეორე არგუმენტს, თუ რითია განპირობებული ჩვენი მხარდაჭერა, ეს შეეხება სამთავრობო პროგრამის შინარს. კიდევ ერთხელ ჩვენ საზოგადოებას მივაწვდი ინფორმაციას, რომ სამთავრობო პროგრამა ეფუძნება დემოკრატიულ ღირებულებებსა და იმ ძირითად პრინციპებს, რომლებიც თავისუფალი, უსაფრთხო და ეკონომიკურად ძლიერი სახელმწიფოს მშენებლობას ემსახურება, სადაც მთავარი მიზანი საქართველოს ყველა მოქალაქის კეთილდღეობა. სამთავრობო პროგრამის ძირითად მიზნად განსაზღვრულია ქვეყნის ეკონომიკის მეტი სტიმულირება, საქართველოს ყოველი მოქალაქისთვის სტაბილური და უსაფრთხო გარემო შენარჩუნება, დემოკრატიული ინსტიტუტების კიდევ უფრო გაძლიერება და საქართველოს ევროკავშირში გაწევრებისთვის საჭირო შემდგომი ქმედითი ნაბიჯების გადადგმა. ჩვენ რა თქმა უნდა დადებითად ვაფასებთ, რომ გაგრძელდება შინაგან საქმეთა სამინისტროს შემდგომი განვითარება, რაც გულისხმობს როგორც სტრუქტურულ და ფუნქციურ ცვლილებებს, ისე საკანონმდებლო ინიციატივების შემუშავებას, აგრეთვე საერთაშორისო საპოლიციო ორგანოებთან თანამშრომლობის კიდევ უფრო გაღრმავებას, შეუპოვარ ბრძოლას ორგანიზებულ დანაშაულთან, ნარკოდანაშაულთან და ჩვენი მოქალაქეების უსაფრთხოების დაცვაზე ორიენტირებული პოლიტიკის გატარებას. რა თქმა უნდა, ჩვენ ასევე დადებითად ვაფასებთ იუსტიციის სფეროს შემდგომ განვითარებას და მასზე ზრუნვას. Კერძოდ, სამთავრობო პროგრამით გათვალისწინებული პენიტენციურ დაწესებულებაში ინფრასტრუქტურის გაუმჯობესება და ამ დაწესებულებაში არსებული პირობების კიდევ უფრო მეტად დაახლოება საერთაშორისო სტანდარტებთან, სერვისების განვითარება, რომელთაც სარგებლობს ჩვენ თითოეული მოქალაქე, უძრავი ქონების საკუთრების უფლების დაცვის სფეროში სათანადო ღონისძიების გატარებას, მათ შორის მიწის ნაკვეთებზე უფლებათა სისტემური რეგისტრაციის რეფორმას და ამ რეფორმის გაგრძელებას. Სწორედ ამ ორი ძირითადი არგუმენტით არის განპირობებული ჩვენი უპირობო მხარდაჭერა პრემიერ-მინისტრობის კანდიდატისა და მის მიერ წარმოდგენილი გუნდისადმი. რაც შეეხება დღეს იმ გამოსვლებს, რასაც ჩვენ ვისმენდით მთელი დღის განმავლობაში, თუმცა ასევე საკომიტეტო განხილვების დროს, განსაკუთრებით რადიკალური ოპოზიციის წარმომადგენლების მხრიდან. Ზუსტად 3 წლის წინ, პატივცემულო ქალბატონებო და ბატონებო, 2021 წლის 8 თებერვალს
ჩვენ აი ამ სხდომათა დარბაზში ჩავატარეთ უმნიშვნელოვანესი სხდომა, რომელიც შეეხებოდა სტრასბურგში საქართველოს ისტორიულ გამარჯვებას 2008 წლის ომის საქმეზე. აი ეს მხარე იყო პრაქტიკულად სარიელი იმ უმნიშვნელოვანეს საკითხზე მსჯელობის დროს, რასაც ეწოდება და რაც ფაქტია, რომ არის ჩვენი ქვეყნის ისტორიული გამარჯვება. ეს ხალხი არ შემოვიდა პარლამენტში, მოგეხსენებათ მაშინ, არც იკადრეს ამ ისტორიული საქმის განხილვის დროს, თუნდაც ამ საქმესთან დაკავშირებით შემოსვლა და მონაწილეობის მიღება, მაშინ, როდესაც დღეს გვესაუბრებიან პატრიოტიზმზე, ქვეყნის ეროვნული ინტერესების დაცვაზე, სწორედ ეს არის ის რადიკალური ჯგუფები, რომლებმაც ბოიკოტი გამოუცხადეს სტრასბურგში ისტორიული გამარჯვების შედეგად საქმის განხილვას. და არ მიიღეს მონაწილეობა ამ საკითხის განხილვაში, დღემდე არ აღიარებენ ამ საქმესთან დაკავშირებით ქართული ოცნების გუნდის დიდ მონაპოვარს, რომ ეს არის ქართული ოცნების გუნდის დიდი მონაპოვარი, რა თქმა უნდა, იმ უამრავ საჯარო მოსამსახურესთან ერთად, რომლებიც იყვნენ აქტიურად ჩართულნი ამ პროცესში და დიდი მადლობა ყველას, ვინც ამ პროცესში მიიღო მონაწილეობა. სამაგიეროდ, ეს ხალხი დაკავებული იყო 2007 წელს და ეს ცალკე შესწავლის საგანია სხვათა შორის, სახელმწიფო ღალატის მუხლის ამოღებით 2007 წელს სისხლის სამართლის კოდექსიდან, ხოლო 2010 წელს საქართველოს კონსტიტუციიდან, რომელიც იყო პირდაპირი საფუძველი საქართველოს პრეზიდენტის თანამდებობიდან გადაყენების. ჩვენმა საზოგადოებამ უნდა იცოდეს, რომ 2007 წელს ამ ხალხმა გააქრო ტექნიკური ცვლილებების სახელით, რომ თითქოს ეს იყო ტექნიკური ცვლილების სახელმწიფო ღალატის მუხლის სისხლის სამართლის კოდექსიდან, ხოლო 2010 წლის საკონსტიტუციო ცვლილებებით საქართველოს კონსტიტუციიდან. და შეგახსენებთ, ჩვენ საზოგადოება შევახსენებთ, რომ ეს ითვალისწინებდა ამ უხლის ჩადენის შემთხვევაში გათვალისწინებული იყო საქართველოს პრეზიდენტის თანამდებობიდან გადაყენება. ეს, რა თქმა უნდა, ცალკე შესწავლის საგანია და მე ამ ეტაპზე, ამ საკითხზე მეც აღარ გავაგრძელებ. ეს ხალხი პატრიოტობას იბრალებს თვითონ და ჩვენ მოგვიხსენიებს სხვადასხვა შეურაცხყოფელი ეპითეტებით და შემდგომ, როდესაც ვამხელთ ხოლმე მათ, ეს მათ არ სურთ, რომ მიიღონ. და მაშინ, როდესაც სტრასბურგში აგვისტოს ომთან დაკავშირებით უამრავი მტკიცებულება იყო დაკარგული და საქართველოს ქართული ოცნების ხელისუფლებას მოუწია 700-მდე სხვადასხვა მტკიცებულების წარდგენა 2014, 2016, 2017, 2018 წლებში. ამიტომ ჩვენმა საზოგადოებამ განსაჯოს ამ შემთხვევაში ვინ არის გულწრფელი, ვინ დაიცვა ჩვენი ქვეყნის ეროვნული ინტერესები და ვინ უღალატა თავის ქვეყანას და ვინ შექმნა შესაბამისი ნიადაგი სახელმწიფოს ღალატის მუხლის ამოღებით კანონმდებლობიდან. რაც შეეხება მათ პათეტიკას, ჩვენ ხშირად გვესმის ხოლმე, რომ რას აკეთებთ ოკუპირებულ ტერიტორიებზე ჩვენი მოქალაქეების ინტერესების დაცვისათვის. მე მსურს შევახსენო ჩვენ საზოგადოებას და აქ ნიშნის მოგებით ამბობენ ხოლმე, რომ საქართველოს ხელისუფლება თითქოს არაეფექტურია, არაფერს ახორციელებს ჩვენი მოქალაქეების ინტერესების დასაცავად. მე მსურს ჩვენ საზოგადოებას შევახსენო სტრასბურგის სასამართლოს გადაწყვეტილება 19 დეკემბერი 2023 წელს, სადაც სასამართლომ აღნიშნა, რომ ევროპულმა სასამართლომ გულგასმით გამოიკვლია საქმის გარემოები და დაასკვნა, რომ საქართველოს ხელისუფლება ყველა გონივრულ და შესაძლებელ ზომას იყენებს, როგორც შიდა, ისე საერთაშორისო დონეზე, რათა ოკუპირებულ ტერიტორიებზე ეფექტიანი კონტროლი დაიბრუნოს. ამასთანავე საქართველოს ხელისუფლებამ ყველა გონივრული და შესაძლებელ ზომას მიმართა იმისათვის, რომ მოსარჩელეთა უფლებები დაეცვა. აი ამ საქმესთან დაკავშირებით, კერძოდ. სასამართლომ ხაზგასმით აღნიშნა, რომ მოსარჩელეები უკანონო პატიმრობიდან სწორედ საქართველოს ხელისუფლების მიერ წარმოებული დაუღალავი და ინტენსიური მოლაპარაკებების შედეგად გათავისუფლდნენ. ეს არის ჩვენი საქმე, რაც დასტურდება ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლოს გადაწყვეტილებით და საზოგადოებისთვის მიმინდია განსჯა, რას აკეთებს ქართული ოცნების გუნდი ინტენსიურად და დაუღალავ რეჟიმში. რაც შეეხება აქ გამოსვლებს, საზოგადოებისთვის ოფიციალურად ცნობილია ნაციონალური მოძრაობის და გახარიას კოალიცია, თუმცა შემდგომ, ახლა ბოლო პერიოდში არის მცდელობა, თითქოს ჩხუბობენ ერთმანეთში, ამის სიმულაციას ახდენენ, რა თქმა უნდა. თუმცა გახარიას და ნაცმოძრაობის კოალიცია სტრასბურგის სასამართლომ 2000
83 წლის გადაწყვეტილებაში ასევე ახსენა თუ რას ნიშნავს. Თქვენ მოგეხსენებათ, რომ მელია საქართველოს წინააღმდეგ არის ესეთი საქმე, სადაც ეს ადამიანი ამბობდა, რომ ის უკანონოდ დააკავეს, რომ მისი პატიმრობის საფუძველი არ არსებობდა და თითქოს მისი პოლიტიკური ცხოვრებიდან გამოთიშვას ემსახურებოდა და მისი საქმიანობისთვის დასჯას ემსახურებოდა მისი დაკავება. Და იცით ყველა, რომ ჩვენმა საზოგადოებამ ძალიან კარგად იცით, რომ სწორედ იმ მოტივით გადადგა გახარია, რომ ვითომ ეს გარკვეულ დაძაბულობას და სირთულეებს შეუქმნა ჩვენ ქვეყანას. ამიტომ ჩვენმა საზოგადოებამ უნდა იცოდეს, როგორ მოხდა მელიასა და ნაცმოძრაობის, იგივე მელიასა და ნაცმოძრაობის და გახარიას ჯერ კიდევ ოფიციალურ კოალიციამდე არსებული კოალიციის მხილება სტრასბურგის სასამართლოს მიერ. სტრასბურგის სასამართლო აღნიშნავს, რომ ხელისუფლებას მელიასთან მიმართებაში პოლიტიკური სცენიდან ჩამოშორება თითქოს სურდა, არ შეუძლია ამის დადასტურება და ამას ვერ დაადასტურებს. პირიქით ის აღნიშნავს, რომ გირაოსთან ერთად დაკისრებულ თავდაპირველ ვალდებულებას მართალია არ ასრულებდა მელია, თუმცა ხელისუფლების ორგანოების მოსარჩელისთვის მისი საპარლამენტო მანდატის განხორციელება, მედიასთან და საზოგადოების კომუნიკაცია, წინასაარჩევნო კამპანიის ჩატარების უფლება არ შეუზღუდია და პირიქით სასამართლოს გადაწყვეტილება ორიენტირებული იყო სწორედ მის ინტერესებზე, როდესაც არ შეუფარდა პატიმრობა თავდაპირველად. ამასთანავე გახარიას კონტექსტში სტრასბურგის სასამართლო მას ამხელს იმაში, რომ ის ფაქტი, რომ პრემიერ-მინისტრი მაშინდელი გადადგა, ეს ფაქტი ამასთან დაკავშირებით, ამით თითქოს იმ არგუმენტით, რომ აღსრულების გამო გადადგა, ის ფაქტი, რომ მან აღნიშნული განჩინების აღსრულება ქვეყანაში არსებული დაძაბული პოლიტიკური ვითარების გამო უდროოდ მიიჩნია, მოსარჩელის დაკავებისას ფარული მიზნის არსებობის დასადასტურებლად არ არის საკმარისი. აქაც ამხელა გახარია, რომ თითქოს ფარული ზრახვა შეიძლებოდა ქონოდა ხელისუფლებას და ეს გარკვეულ დაძაბულობის მუხს შემოიტანდა, მისი გახარიას სიტყვებით, სტრასბურგის სასამართლო მიიჩნევს, რომ ეს პოზიცია არ არის საკმარისი და გასაზიარებელი. აქ რა თქმა უნდა ხილება სახეზია. ასევე დღეს ამ ჯგუფის წარმომადგენლებმა აღნიშნეს, რომ თითქოს ამნისტიის კანონი ჩვენ მივიღეთ კონკრეტული პირისთვის, მაშინ როდესაც სტრასბურგის სასამართლო 151 პარაგრაფში ამავე გადაწყვეტილებაში მიუთითებს, რომ ამნისტიის კანონი მიღება მოხდა ფართო პოლიტიკური პროცესის ნაწილის ფარგლებში. აქაც ხდება ამ ჯგუფის კოალიციის მხილება. ეს ყველაფერი მეტყველებს, რა თქმა უნდა, მარტივ ჭეშმარიტებაზე. რაც შეეხება, რას ვერ პატიობენ ეს ხალხი ქართულ ოცნებას, რას ვერ პატიობენ ბიძინა ივანიშვილს. ეს ხალხი დღემდე ვერ პატიობს იმას, რომ საზოგადოების აბსოლუტური უმრავლესობის მხარდაჭერით და ბიძინა ივანიშვილის ხელმძღვანელობით ისინი დაამარცხა და ჩამოაშორა ხელისუფლებას. თუმცა ხელისუფლება დაიტოვა არა ძალაუფლებისთვის, არამედ ძალაუფლება გადასცა ქართულ ხალხს. ამას ვერ პატიობენ ეს ხალხი ქართული ოცნების დამფუძნებელს და ჩვენ გუნდს. შესაბამისად, მათი ფაზლი აწყობილია, მათი კოალიცია გაშიფრულია და საზოგადოება კიდევ ერთხელ გამოუტანს პოლიტიკურ განაჩენს 2024 წლის არჩევნებზე. რაც შეეხება ჩვენი ქვეყნის შედარებას, რომ თითქოს ჩვენ ჩამორჩებით დემოკრატიის კუთხით და ასე შემდგომ ხშირად გვადარებენ ხოლმე უკრაინას და მოლდოვას. მე რა თქმა უნდა, ეს უხერხულობას ქმნის ომში მყოფი ქვეყანასთან მიმართებაში შედარების გაკეთება. თუმცა აქ მე ვიტყვი ფაქტებს და შეფასება საზოგადოებისთვის მიმინდვია, როდესაც საუბარია მაგალითად სტრასბურგში მიმართვიანობაზე, ადამიანის უფლებების დარღვევის ფაქტზე. საქართველოსთან მიმართებაში ასეთი მიმართვიანობა 2021 წელს არის 120, 2022 წელს 150, ხოლო 2023 წელი არის ივლისის მონაცემებით 85. მაშინ როდესაც 2010 წელს მაგალითად ესეთი მიმართვიანობა იყო 375, 2012 წელს 367. რაც შეეხება
Ucrainași, Adamei Slobi, dar Hoas, în dacă și revist, Strasburg și Martuianobas. Oții o tertițeli, sami eta și de sami, oții o teoritele, atas hras, tertmeti, oții o te sami, atas o tărva, nu este arasulițeli. Ta aseve, Moldova, în dacă și revist, trebuie home, ce nișe dar reba. Moldova, Moldovis, în aia, dacă Adamei Slobi, dar Hoas, în dacă și revist, Strasburg și Martuianobas. Oții o tertițeli, ecusas o te ecusi, oții o teori, ecusas ormos dauri, oții o te sami, arasulițeli, samas otri. Mașii rodesați, oții o te sami, arasulițeli, ce nu-i mărteba și arii, sot hmăți da huti. Eseți pactebi, da pactebi, ratka unda, arnișnos, ceșmaritebi, sați în aia, unde gumoți semul, lăba, sarmet pirict. Race, heba, ce am stat cu nițit, cu asmem surs, cam o hato madlieriba, baton Irakli Kobahidis Mimart, Mismir, sa parlamentul democratic, struliat scoasa pe hurze gada cu anistuis, mismir, sa parlamentul suverenit, zgamkit se bistuis, la medarț un nebulivar, promis, aseveț armate bit, gag, zeleps, tavi sakmianobas, sută tot dat sami, medarț un nebulivar, mismir, armate gelin samtorobo gundi, ratkonda gag, zeleps, samtorobo programit gatualis nebuli, amuțane bized, mice nu cesulebas, dar ratkonda, ceenim hardacera, ekneba, am samtorobo gunds. Didi madloba kuratorebistvis gisurebt zarmatebs. Madloba batono Andri. Da, bolo gamosreli kartuli tsnebis fraktsiis sakhelit Mamukam Dinaradze 20 tsuti. Mogetsalmebit datertuli dghis bolos kidev ertkhel megobrebo. Meșevetebi, ragat sata uri da varco, am gama slăși, am ascuns mețar mogidgent, da varco mi-o diasne, pe robitat. Kobahidzis premierul bise efecti, da amas or racurs și ganui hilau. Deci, da, ikneba, mamaval și da amaze, imediat ne-a tuisa ubre, tan subiecture bi varda, tan obiecture bi amadrovul, da timitor, obicinom tam adamia scargat, magram muco era ați mohta, ca si premierii ar gama hotara, mu di amaze bi la paracoge. Ce ar bi la paracoge, imaze era da e marta opoziția. Mașii rodesați, ertim hreu, cartul oțnebași, ase gadalak da ambebirom, pizina Ioanișvili, politica și dabrunda, sapate o tauș domare gahta, ceni parteis, Irakli Kobahidze, premierul vis candidatea, da Irakli Haribașvili, parteis tauș domaria, amat mami sapiris pirot, zis moi picres rom, nați mozraoba gahta construcțiului, schuris curcși gaehuia, ta leguis potla daipara, kaharie bizda, lelos escrebulu. Es moi picres. Ai ragața, echime vidam etahmebian, batoni zaza, batoni vado, auzi pe uri, batoni Dimitri, da scuebi. Diagnozi unda da sfager, sorry, unda ahicua, rahteba, schwagan, șentan, ta amis șemdeg, unda da gegmo, amis prevenția în curnaloba, da șemdeg, deci sunt diagnozi versi oameni. Albat ragaț, pleba, ce s-a tarebeli și lebe experimente, ecos, magram, am dros humrobis dron, am duat arari, semitorum, poroteba-s gvace ce ben, hel și cartul, halx. Hold, martorii gândi să aibă dar la paracop, ha, imi la paracop, tamamat. Romcien, halchizgan legitimura tarceului, umbraule sobavart, da, se diloben rom, șeputon ragat naidat, schvarielva, modelirul, rogot, mat, șceodat, holme, șemoctavazon, tam dros, rozacisini, coaliții urm martorii bazi la paracop, da, eha, eita de teoriul, șansa, da, maditoben, amasitoben, arunda dagvauic, de sarcert, mokala, ke zamko, hanaši, rom coaliții urm martorii dros, Tavi stava digulis meba dominant in atmosferaoba, da im bnelic arsulis dabruneba sakartveloshi, rasats isini tsarmoadgnen am parlamentshi, am kveqanashi da ase shemdeg. Rasats ar daushevs kartveli khalkhi da datsqebuli tsegaro laparakobdi. Chveni partiis damphudzlebi da datsqebuli, chveni partiis rigi jariskatsande gagrdzelebuli damtavrebuli da mokhalakimde, romelic zodna obyekturat mains pikros. Kobahidzis efekti es iqo zustad ukve premierobamde Ai ez gadalageba, am tsulilebam, am tsarmodgenilma shetavazebam sakartvelos parlamentis mimart rom chven avirchiotis premier-ministrat da chveni patsemuli ministrobis kandidatebe romelisats aseve kidev ertkhel mivesalmeb da titul madgas mati gatseuli sakmianebis gamo did madlobas vetqvi da momavalshi usureb tsarmatebas bunebrivi ai am faktorma matma ertobleobam Irakli Kobahidzes khelzonelobit ai es gadalageba da es gaurkoloba da es ara relevantoroba gamoiqvia opozitsiashi amavdrovlat sheileba am istoriis garda erti istoriats shedga dges rom shedgeba
კიდევ უფრო სწორად რომ ვთქვათ, რომ ირაკლი კობახიძე გახდება პირველი პრემიერ-მინისტრი, რომელსაც აქვს მრავალწლიანი საპარლამენტო გამოცდილება. საპარლამენტო ქვეყანაში ეს ერთი ორად კარგი ამბავია, მრავალწლიანი და ეს უბრალოდ საპარლამენტო გამოცდილება კი არა, მისი აკაური დანიშნულების შესახებ ალბათ ბევრს არ ვილაპარაკებ, მას განსაკუთრებული როლი აქვს ჩვენი ქვეყნის ისტორიაში, როგორც საპარლამენტო მოწყობის ქვეყანაში, საპარლამენტო ზედამხედველობის კონტროლის და ამ ყველაფრის გაძლიერების თვალსაზრისით. ის არის მოქმედი კონსტიტუციის ავტორი, რომელმაც ეს ყველაფერი უზრუნველყო, გამორიცხა ავტოკრატია და ასე შემდეგ კონსტიტუციის ქებას აღარ დავიწყებ, ალბათ ყველამ კარგად იცის, რომ ეს არის თანამედროვე ევროპული დონის კონსტიტუცია, რომელიც მისი ავტორობით შედგა. ასევე ერთი ორად მითასალმებელია ის ამბავი, რომ წარმოდგენილმა კანდიდატმა ირაკლი კობახიძემ ყურადღება გაამახვილა და განსაკუთრებით გაუსვა ხაზი ტერიტორიული მთლიანობის აღდგენას, როგორც ერთ-ერთ მთავარ პრიორიტეტს და სიტყვების თამაშით რაღაცებს იწუნებდნენ აქ, მაგრამ ოცნებაც ეს არის ეროვნული ინტერესის გამოწვევად პრიორიტეტის და ყველაფერი, რაც კი შეიძლება დავარქვათ იმას, რაც არის მთავარი მიზანი. Da, ასევე ჩვენი ოცნება და მთავარი მიზანი ეროვნული გამოწვევა და ასე შემდეგ არის სიღარიბის დაძლევა. ერთის და მეორეც მივესალმებით ყველანი და არ არსებობს მოქალაქე, რომელიც ამაზე ასევე ობიექტურად ფიქრობდეს და არ მიესალმოს. 0% ოკუპაცია და 0% სიღარიბა, ეს არის ჩვენი მთავარი საზრუნავი და ამას მივახცევთ, იმიტომ რომ სწორ გზაზე ვდგავართ. ეს ერთ დღეში და ერთ თვეში შეიძლება და ერთ წელიწადში არ მიიღწევდეს, მაგრამ როდესაც სწორ გზაზე დგახარ, ამას აუცილებლად მიაღწევ. Da, ეს სწორ გზაზე დგომა მართლაც რაღაც ციფრებში გამოიხატება და ახალი მესიჯი მოიფიქრეს. ციფრებით მანიპულაცია. ეხლა რატო? ციფრი როდესაც ჩვენ სკენარი, როდესაც კონკრეტული მონაცემი სიღარიბის დაძლევასთან დაკავშირებით, ეკონომიკურ ზრდასთან დაკავშირებით არის შესკენ, მერე რაღაც უნდა მოიფიქრო და ხალხს რა უნდა უთხრა? ეხლა რა უნდა მოატყუო? ხო ყველაფერს ატყუებ, რუსულს ატყუებ, ანტიერონულს აკეთებ და ეროვნულად ასაღებ. და რა ქნა ეხლა? ოპოზიციამ საერთო მესიჯ ბოქსი ციფრებით მანიპულაცია დაალაგა. მოდი ახლა როგორ ვიმანიპულირო თქვენ გამოცდილი ხალხი ხართ ამ ამბავში. შეიძლება აქ ბევრს არ ეხება, ბევრს ეხება. ნაცნობდროვის წარმომადგენლებიც არიან დომინანტები ამ ამბავში, ამ სპექტაკლში, რაც დღეს და გუშინ ნახეთ. აი როგორ მოახერხოთ აქ მანიპულირება? მაგალითად ნომინალს და რეალურს რომ გვიდარებდნენ ერთმანეთს და რჩეველი აიყვანეთო და მართლა არიციან ირაკლი იურისტი, კონსტიტუციონალისტი ირაკლი კობახიძის ცოდნა არ აქვთ მათ ეკონომიკაში ეკონომიკისტებს. პასუხს ვაგებ უკვე დღევანდელმა დღემაც ამაში დაგვარწმუნა. ნომინალში 27 მილიარდი და დღეს 80. კარგი, რეალური ზრდა 30 და დღეს 59-ზე მეტი მილიარდებში. რა უყოთ ახლა ამ ციფრებს? როგორ ვიმანიპულოთ? სად დავმალოთ? სად დავხიოთ? სად უნდა წაიღოთ? ეს აი რა უნდა უყოთ ახლა ამას? გაიზარდა ერთ შემთხვევაში თითქმის ორჯერ, მეორე შემთხვევაში სამჯერ დოლარში არ შეთავაზე მაგიხსნათ როგორ და ასე შემდეგ. სად წავიღოთ? ესე სახალხო ერთ ალბათ როგორც ბატონმა პატამ ეს ყველაფერი ახსნა, ალბათ მე გამიჭირდება პირდაპირ გულწრფელად ვამბობ, იმიტომ რომ მან რა თქმა უნდა გაცილებით მეტი იცის ამ სფეროში, ჩემზე წეღან ბატონ ლევანს დავითაშვილს დავეკითხე რამე რომ არ შემსვლოდა კიდე. არაფერი არ გვეშლება. საქართველოს ეკონომიკა იზრდება და ერთადერთი რეცეპტი ბატონები აქ რეცეპტეს რომ თხოვდნენ ირაკლი კობახიძეს, აბა როგორ და ერთადერთი რეცეპტი არის სიღარიბის დაძლევის, სამუშაო ადგილების შექმნის ეს განვითარება, მშვიდობაზე დაფუძნებული სტაბილური განვითარება იმ ციფრებში ასახული, რომელიც გვაქვს დღეს და ეს ციფრები შემდეგ აისახება ადამიანებზე და შემდეგ განაწილების კოეფიციენტების და ასე შემდეგ ყველაფერი არის იმ ჩარჩოში, რაც კი შეიძლებოდა იმ ეკონომიკური კრიზისის ფონზე, რაც იყო პანდემიის ფონზე, მოეხერხებინა რომელიმე ხელისუფლებას. მაგრამ თვითკმაყოფილებით არ დავკავდეთ, მაშინ როდესაც ასევე ერთი ციფრი არსებობს, უთხო არის მსოფლიო ბანკი, საქართველოს სტატისტიკის დეპარტამენტი, სავალუტო ფონდი ამბობს, რომ სიღარიბე საქართველოში განახევრდა, კონკრეტული ციფრი 30-დან ჩამოვიდა 15%-ამდე. რომელიმე ციფრი არ არის სწორი? 30-ია ტყუილი თუ 15 მთელი რაღაც, აღარ მახსოვს ზუსტად, 15.6%. თითქმის განახევრდა. ამ ციფრებს რა უყოთ? ეს ციფრები ხო ნიშნავს, რომ 9-ზე მეტი მილიონი ადამიანი ამოვიდა სიღარიბიდან, თუმცა 9 მილიონზე მეტი რჩება და პირველ კურსელ პიარშიკებს უკაცრავად რომ ასწავლიან
Calbatoni Makashem Huda, როგორც თქვენ საუბრობდით დღეს, ერთ-ერთი ნაცი გამოდიოდა. Მეორე მთქვა Calbatoni დამთხვეს ერთმანეთს, ეხა ეს ვერ აცილეს უბრალოდ სწორად. Პირველ კურსზე პიაშიკებს აცილეს. Calbatonმა Makam მითხრა, Calbatonმა Ninom მითხრა. Calbatoni Maka და Calbatoni Nino ყოველთვის იქნება. Manam sanam nuli არ გახდება მართლაც სიღარიბე. Იმიტომ რომ 9.5 მილიონი ადამიანი ძალიან ბევრია. Da, imi nachevar milion ადამიანსაც ისეთივე წარმატებით, როგორც აქამდე რაღაცნაირად შევძლეთ, რომ nachevar milions სხვას დანარჩენს, დაეძლია სიღარიბე, მასაც უნდა დავაძლევნოთ. Მეტი დინამიკა, რაც ბოლო წლების ტენდენციაა და არ შეიძლება ამასთან დაკავშირებით ირაკლი ღარიბაშვილს აქ მთავრობის წარმომადგენელს, რომლებიც აქ ბრძანდებიან იმ რთულ პერიოდში, თან რომ გვებრძოდნენ გარედან და შიგნიდან, ესეც რომ მოახერხეს, ბოლო პერიოდის ტრენდი იყო ეკონომიკური უფრო სწრაფი ზრდა ვიდრე წინა პერიოდში, ამისთვის მადლობა კიდევ ერთხელ ირაკლი ღარიბაშვილს და მთავრობის იმ შემადგენლობას, რომელიც ძირითადად აქ არის იმ შემადგენლობიდან. Ეს რომ არ მოხერხე, ეს მოხერხდა და ამ დინამიკას კიდევ თუ გავაუნჯობესებთ, ესე იგი უფრო სწრაფად შევამცირებთ სიღარიბესაც, უფრო სწრაფად განვითარდება ეკონომიკა და ასე შემდეგ. Და სიღარიბის დაძლევის ეს კონკრეტული ციფრები კონკრეტულ ადამიანებზე, დიახ, კონკრეტულ ადამიანებზე აისახება საბოლოო ჯამში. Რა თქმა უნდა, ყოველას გვინდა, რომელია ისეთი ბოროტი ადამიანი, რომელსაც არ უნდოდეს, რომ არ იყოს ღარიბი ადამიანი ქვეყანაში. Რომელია ისეთი ბოროტი ადამიანი, რომელსაც არ აინტერესებს დეოკუპაცია. Მაგრამ ეს ბოროტება ჩვენ ნაცმოძრაობის სახით უნახეთ საქართველოში, ძალიან რომ წკით, რომელ ღალატია ლაპარაკი, ამას რუსები ლაპარაკობენო. Რომელ ღალატია და იმ რუსების სასარგებლოდ რეზოლუციებს რომ ხელი აწერეთ და მთელ მსოფლიოს აქედან დაბომბვები რომ აჩვენეთ, იმის ნაცვლად რომ ჯერ გეჩვენებინათ ელემენტარულად გაეროს უშიშროების სხდომა მოგეთხოვათ. ელემენტარულად წინა დღეებში ხომ იყო იქ იმისი საფუძველი რომ იქ რაღაცები იძაბებოდა, ხო? მოგეწვიათ რუსების მოსაწვევი რატო გახადეთ გაეროს უშიშროების სხდომა? Როგორ შეიძლებოდა ოკუპანტი ქვეყნის მოსაწვევი გაგეხადათ გაეროს უშიშროების სხდომა? Იმას რომ თავი დავანებოთ ზემო აფხაზეთი რომ დაარქვით, სამხრეთ ოსეთი რომ დაარქვით, კომუნისტების პერიოდიდან აღებული ტერმინი მხოლოდ ყოფილის დამატებით რომ გამოიყენეთ, აი ამ მავნებლობით და ტერიტორიები რომ შემოუხაზეთ და რუსები რომ გეუბნებიან და გვეუბნებიან დღეს, იმ საზღვრებს მიყვებით, რაც თქვენ დაადგინეთ, იმათვის სულერტია ვინ იყო მაშინ თუ ახლა. Ჩვენ გვაბრალებენ დღესაც, ხო ესია, ბატონო გიორგი, იქ ხართ თქვენ, იქ ცხოვრობთ, საზღვრის პირას სოფელში და იცით ეს დეტალები. რუსები რომ გვემართლებიან დღეს, თავი მართლად რომ უნდა წარმოედგინონ და იმ საზღვრებს მიყვებით, რომელს თქვენ დაადგინეთ, რომ გვეუბნებიან, აი ეს არის ხალათი ზუსტად. Amaze meti khalati ra unda iqos da or tveshi omis damtavrebidan rezolutsii daabralet, rezolutsiit ughiare daabralet, ravits ra sitqva gamoviqeno. დაადანაშაულეთ ქართველი სამხედროები ომის დაწყებაში კასეტური ბომბების გამოყენებას და სამხედრო დანაშაულში, რომელსაც არ ვამბობდით ცოცხალი თავით, სანამ ჰააგა არ მოვიგეთ განსაკუთრებით. სტრასბურგი უკვე მოგებული ჰქონდა. ეს არის ღალატი, ამაზე მეტი ღალატი ვერაფერი ვერ იქნება და ამასთან დაკავშირებით კიდე რეაქციები გაქვთ. ეხლა რაც შეეხება იმ რადიკალურ უკვე ახლად გამოჩენილ ოპოზიციას, რომელიც მართლაც ლეღვის ფოთლებად გამოიყენება, შემთხვევით არ ვამბობ ამას, თუმცა მათ უნდათ რომ რაღაც ჭინჭის სუსხავი ეფექტი კონდეს იმ ლეღვის ფოთლს, მაგრამ ეს ხო დადგმულია. არანაირი რეიტინგი იმაზე არ მეტყველებს, რომ ეს ნაცების კონსტრუქციულობა ბრჭყალებში, რა თქმა უნდა, და ამათი ლეღვის ფოთლობა შედეგს მოიტანს. ამიტომ ცოტა ლაპარაკის დროს, როდესაც ქართულ ოცნებაზე ლაპარაკობენ იქიდან ღალატი წასული ადამიანები და ადამიანი რომ ვიღაცას ან რაღაცას უღალატებს, ის მეორე ყველაფერს იკადრებს და ყველაფერის კადრების მასტერკლასი აი ამ წინარი იგებიდან დღეს ნახე დღეს ძალიან სამწუხაროდ და მართლა გულსადკენია, როდესაც შენი თანაგუნდელი იყო აი ამ პარლამენტში, აი ამ მოწვევის პარლამენტში შემოვიდა შენთან ერთად შენი პროპორციული სიით ადამიანი და შემდეგ ნაცზე უფრო ნაცი ხდება და ნაცზე უფრო უკადრებელს კადრულობს. წარმოვიდგინეთ. იმიტომ რომ ღალატი გონია რომ შერჩა. ამიტომ კადრულობენ. ამიტომ მე მათი მხრიდან მოვერიდებოდი ამ ყველაფერს. მათზე ვერაფერი ვეღარ იმოქმედებს პოზიტიურად და მეორე არ შეიძლება ამის არქმა ლელომ როგორ შეიძლება აი ყველაფერი შეიძლება ახსენოს სიტყვა თაღლითობა არ უნდა ახსენოს. Она უნდა მიხვდეს, რომ თაღლითობა სიტყვა არ უნდა ახსენოს, რაც დაუდგინა სასამართლომ და შემდეგ არგუმენტი იყო წინა დღეებში, გათეთრება ხო არ დაადგინაო სასამართლომო? Არა, გათეთრება არ იყო, თქვა სასამართლომ იყო, თაღლითობაო.
და მათ განავითარეს ვერსია თავის დროზე გახსოვთ ალბათ იურიდიულ კომიტეტზე მოხდა ეს ამბავი რომ 17 მილიონიო მამუკა ხაზარაძე ამტკიცებდა აი კონკრეტულ მაგალითს ვამბობ 17 მილიონი ისე ვისესხეო ჩემი მეგობრისგან წერეთლისგანო რომ იმ დღეს ქონია თურმე ეს 17 მილიონი გამოტანილი ჩემი ბანკიდანო არც მითხრაო და შემდეგ გავიგეო წლების მერეო ამისი მამტკიცებელი ხალხი და მისი ჯგუფი ცდილობს რომ საზოგადოების ნდობა მოიპოვოს ხო წარმოუდგენელია აქ გულწრფელობაზე აღარ არის საუბარი ეს არის ერთი მხრივ თაღლითობა მავნებლობა პოლიტიკური თაღლითობა ჩვეულებრივი თაღლითობა რომელიც სასამართლომ დაადგინა და ასე შემდეგ ეხლა რაც შეეხება ბოლოს დღევანდელ კანდიდატს ეს ხაზარაძის кейსი იწვევს კი ამ სახუმაროც არის მაგრამ სატირალია ხანდახან ირაკლი კობახიძეს აქ უკვე მე თავს უფლებას მივცემ და ორნაირად მიმართავ მას. ერთი როგორც ალბათ ნებისმიერ სხვა შემთხვევაში იქნებოდა თქვენობით, ყველა ეტიკეტის დაცვით და ვეთქვი რომ ბატონო ირაკლი, თქვენ ხართ ის პროფესიონალი და ამ სიტყვაში ყველაფერს მოვიაზრებ თქვენს იმ თვისებებს, რომელიც პრემიერ-მინისტრობის თვის საჭიროა, რომელიც უდავოდ იმსახურებთ ნდობას თქვენი წარსულიდან, თქვენი აწყოდან და თქვენი სავარაუდო უდაო მომავლიდან გამომდინარე და დარწმუნებული ვარ თქვენ იქნებით ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული ლიდერი და არავის არ გვაქვს ილუზია იმისა რომ მარტო ქვეყნის მართვა იქნება თქვენი გამოწვევა. თქვენი გამოწვევა ასევე როგორც აქამდე ყველას ერთად გვიწევდა ამ შემთხვევაში უკვე განსაკუთრებით იქნება ბრძოლა. ბრძოლა დეზინფორმაციის, ბრძოლა ბოროტების, ბრძოლა ათასგვარი მოგონილი არგუმენტის შიგნიდან თუ გარედან თავსმოხვეული, არარსებული, მოდელირებული არგუმენტების წინააღმდეგ. მაგრამ ახლა კიდე უფრო გულწრფელი რომ ვიყო და კიდე უფრო ბუნებრივი რომ ვიყო, მე ირაკლი კობახიძე ამ შემთხვევაში როგორც მეგობარს, როგორც თანამებრძოლს, თქვენს ყველა როგორც მიმართავდით პირად ურთიერთობაში ასე მიმართავ. მე ირაკლი არ მინახავს და არ წარმომიდგენია შენზე უღალატო, შენზე მართალი, პატიოსანი, გულანთებული და სამშობლოს მოყვარული ადამიანი და შესაბამისად ამ ბრძოლაში და ყველა ბრძოლაში რაც არ უნდა წახვიდე, ჩვენ ყველანი მოვყვებით ბოლომდე. დიდი მადლობა, წარმატებები თქვენ და თქვენ გუნდს და ჩვენ ქვეყანას. მადლობა ბატონო მამუკა. ბატონო ჯაკი დასმოთ სიტყვისთვის ხოთ ტრიბუნასთან. კოლეგებო, მადლობა ყველას, დიდხანს არ შეგაწყვეტ. თავს მოკლედ შევაჯამებ იმ დისკუსიას, რომელიც გამართა დღეს საქართველოს პარლამენტში. ერთი რაც ყველამ შენიშნა იყო განსხვავებული ტონი და ტონალობა ოპოზიციის მხრიდან სამცხეო რაც არის უმეტეს შემთხვევაში შინაარსი დარჩა უცვლელი იყო საქმიანი ნაწილის და მადლობა ის გადაუხდი ყველა იმ დეპუტატს მათ შორის ოპოზიციონერ დეპუტატებს რომლებიც საქმიანად მიუდგნენ ამ განხილვას დასვეს საქმიანი კითხვები საქმიანად ჩაერთნენ დისკუსიაში თუმცა იყო არასაქმიანი ნაწილიც სამცხეოდ ამ დისკუსიაში და ტრადიციულად აქ გამოირჩნენ ის პოლიტიკური პარტიები, რომლებიც ამ ყოველფრით ტრადიციულად გამოირჩევიან ხოლმე. Ну ეს არის ნაციონალური მოძრაობა. თქვენ მოისმინეთ აშაძის გოგუჩავას გამოსვლები, განცხადებები, ეს იყო ტრადიციულად ელო, ეს იყო ტრადიციულად სახლი გავიწყდება უკვე პარტიის ნორჩი გახარიელები იყვნენ. აქ წარმოდგენილი ადრე არსებდნენ ნორჩი ლენინელები ლენინმა ოქტომბრის რევოლუცია მაინც მოაწყო იმ კაცმა რა მოაწყო დღემდე ვერ გავიგე ბოჩქური მოაწყო ერთი პარლამენტში ეს ცირე გადახვევა თუ მთლიანობაში სამცხორო რა არის ჩვენ გვჭირდება უფრო მაღალი პოლიტიკური კულტურა თქვენ ხედავდით რომ ეს ცდილობდი მაქსიმალურად ეთქვა სიმართლე ყველაფერთან დაკავშირებით არ შეიძლება ვისაუბროთ სამხრივად საკითხებს.
როდესაც საუბარი გვაქვს მით უმეტეს ქვეყანასთან დაკავშირებულ გამოწვევებზე, ჩვენ უნდა ბოლომდე ვთქვათ სიმართლე. ეს არის ის თუ სად ვიყავით, სად ვართ დღეს და რა არის ჩვენი მიზნები. არ შეიძლება ცალმხრივად ამ ფაქტების წარმოჩენა, როდესაც საუბარია მაგალითად სიღარიბეზე. ფაქტები არის აბსოლუტურად ნათელი, ხო? კიდევ ერთხელ რომ გავიმეროთ, ქონდა ძიმე ვითარება, მემკვიდრეობა 2012 წელს 1.1 მილიონზე მეტი ადამიანი ცხოვრობდა სიღარიბის ხარჯს მიღმა, 9 მილიონზე მეტი ადამიანმა დაძლია სიღარიბე და დაახლოებით 9 მილიონი ადამიანი კვლავაც რჩება სიღარიბის ხარჯს მიღმა. ეს არის უბრალოდ ფაქტები. როცა საუბარია მაგალითად ბიუჯეტზე. ბიუჯეტი, ქვეყნის ბიუჯეტი ნაერთი ბიუჯეტი იყო 8.5 მილიარდი ლარი და თითქმის გახდა 29 მილიარდი ლარი. ესეც არის ფაქტები. და ეს ფაქტები არის, რა თქმა უნდა, სამშელო განსახილველი. და ასევე ჩვენ არ გავურგვართ იმაზე საუბარსაც, რომ არსებობს ძალიან სერიოზული პრობლემები. კიდევ ერთხელ, ეს არის სიღარიბე, ეს არის ოკუპაცია, გვჭირდება მეტი ბიუჯეტი, მეტი დასაქმება. ამაზე ჩვენ უნდა ვისაუბროთ საქმიანად და ეს იქნებოდა მაღალი პოლიტიკური კულტურის აჩვენებელი. თუმცა საბოლოო ჯამში ოპოზიციამ, რადიკალურმა ნაწილმა გამოვლინა სისუსტე. დესაც გაორბიხარ ფაქტებს, ეს არის ერთმნიშვნელოვნად სისუსტის გამოვლინება. არსებობს ასეთი ცნობილი გამონათქვამი: თუ ფაქტები ეწინააღმდეგება ჩემს თეორიას, მით უარესი ფაქტებისთვის. დაახლოებით პერიფრაზი რო გავაკეთოთ, ეს პირდაპირ შეესატყვისება ჩვენი რადიკალური ოპოზიციის მიდგომას. თუ ფაქტები ეწინააღმდეგება კოლექტიური ნაცმოძრაობის საქმეებს, მით უარესი ფაქტებისთვის. სინამდვილეში, მით უარესი მათთვის. თუ ისინი კიდევ უფრო მეტად გაექცევიან ფაქტებს, ამ შემთხვევაში კიდევ უფრო მეტად დაიკლებს, რა თქმა უნდა, მათი რეიტინგი. კიდევ ერთხელ მე ვისურვებდი უფრო მაღალ პოლიტიკურ კულტურას და უფრო მაღალი ხარისხის დისკუსიებს საქართველოს პარლამენტში, თუმცა კიდევ ერთხელ გამიმეორებ, მალობას გადავხდი ყველა დებუტატს, უმრავლესობის თითოეულ წევრს და ასევე ოპოზიციის იმ ნაწილს, რომელიც საქმიანად ჩაერთო ამ დისკუსიაში. კიდევ ერთხელ გამიმეორებ, არის უამრავი გამოწვევა. მთავრობის მეთაურობა არის ძალიან სერიოზული გამოწვევა, ვერ ვადობ რომ განსხვავებული, ვიდრე ეს შეიძლება იყოს საპარლამენტო თანამდებობის დაკავება. გააზრებული მაქვს, რა თქმა უნდა, ეს პასუხისმგებლობა და რა თქმა უნდა, ამ პასუხისმგებლობის შესაბამისად ვიმოქმედებ. ჩვენი ერთ-ერთი უმთავრესი ამოცანა, გარდა იმ პრობლემების გადაჭრისა, რაც დაკავშირებულია კონკრეტულად მთავრობის საქმიანობასთან, სამინისტროების საქმიანობასთან, არის პოლიტიკური წარმატების მიღწევა. ჩვენ ვართ პოლიტიკური გუნდი, მთავრობაც არის პოლიტიკური გუნდის შემადგენელი ნაწილი და ჩვენთვის პრინციპულად მნიშვნელოვანია 2024 წლის საპარლამენტო არჩევნებში გამარჯვება. ესეც უნდა იყოს, რა თქმა უნდა, ჩვენი ერთ-ერთი უმთავრესი პრიორიტეტი და რა თქმა უნდა, აქეთკენაც იქნება მომართული მთავრობის საქმიანობა. ერთხელ კიდევ მინდა გავიხსენო ის პროცესები, რომელიც გამოვიარეთ 2020 წლიდან. და რეალოდა ჩვენს ქვეყანას იმ შემთხვევაში, ჩვენ თუ ვერ ავიღებდით საპარლამენტო უმრავლესობას 2020 წელს, ან თუ ვერ მივიღებდით ხმების 53%-ს თვითმმართველობის არჩევნებში, რაც გამოიწვევდა რიგარეშე საპარლამენტო არჩევნებს. ამ შემთხვევაში ჩვენ ვერ ავცდებოდით უკრაინის სცენარს. ჩვენ რო გავყოლოდით იმ მოთხოვნებს, რომლებსაც გვიყენებდა ოპოზიცია 2022 წლის დასაწყისიდან, საქართველოში გარდაუვალი იყო უკრაინიზაციის სცენარი. შესაბამისად, ამ წრილში უნდა შევხედოთ 2024 წლის საპარლამენტო არჩევნებსაც. ეს არ არის უბრალოდ პოლიტიკური კონკურენცია. ჩვენ გასული სამი წლის განმავლობაში იბრძოდით რადიკალური ოპოზიციის წინააღმდეგ ქვეყნის გადასარჩენად. არც მეტი, არც ნაკლები. აქ საკითხი ეხებოდა ქვეყნის გადარჩენას. და ანალოგიურად გას საკითხი ასევე 2024 წლის საპარლამენტო არჩევნებშიც. ეს განაპირობებს ჩვენი მხრიდან იმ ხანდახან ხის დამოკიდებულებას, რომელსაც ავლენთ ხოლმე რადიკალური ოპოზიციის მიმართ. რაც საქმე ეხება კიდევ ერთხელ იმ ამოცანას, რასაც ქვია ჩვენი ქვეყნის გადარჩენა, მისი წინსვლა
მისი განვითარება, აქედან გამომდინარე. Რა თქმა უნდა, 2024 წლის საპარლამენტო არჩევნებში ჩვენი გამარჯვება არის პრინციპულად მნიშვნელოვანი, სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი იმისათვის, რომ გაგრძელდეს ჩვენი ქვეყნის წინსვლა და განვითარება. Დღეს გვაქვს ძალიან კარგი პოზიციები, ჩვენი რეიტინგი არის დაახლოებით 60%-ამდე, გვაქვს ხარდაჭერა საზოგადოებისგან სოციალური კვლევების მიხედვით. Ეს ხარდაჭერა ძირითადად არის განპირობებული ორი ფაქტორით. Ეს არის მშვიდობა. Მიუხედავად იმ ურთულეს ვითარების, რომელიც არის შექმნილი ჩვენი ქვეყნის გარშემო, ჩვენ მოახერხეთ მშვიდობის შენარჩუნება. Და მეორე, ეს არის ეკონომიკური პროგრესი, რომელიც ჰქონდა ამ სამი წლის განმავლობაში. Მთავარია ჩვენ შევინარჩუნოთ მიღწეული და კიდევ უფრო მეტად გავზარდოთ ჩვენი ქვეყნის პროგრესი. Და რა თქმა უნდა, თავრობის საქმიანობა წელს, ისევე როგორც მომდევნო 4 წლის განმავლობაში, იქნება ამ ყველაფერზე ორიენტირებული. Თავრობა არის წარმოდგენილი ძალიან ღირსეული გუნდით. პრინციპულად მნიშვნელოვანი იყო ის, რომ არსებითი ცვლილების გარეშე იქნა წარმოდგენილი სამთავრობო გუნდი. ეს გუნდი შედგება ღირსეული ადამიანებისგან, პატრიოტებისგან, პროფესიონალებისგან. აქედან გამომდინარე, მე დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენ ყველა ერთად შევძლებთ იმ საკითხების სწორად მოგვარებას, პრობლემების გადაჭრას, რომელიც არის ჩვენი ქვეყნის წინაშე. აქედან გამომდინარე, მე და თხოვოთ ხარდაჭერა ჩვენი სამთავრობო გუნდის მიერ. დიდი მადლობა ყურადღებისთვის. Მადლობა. Მეც მინდა ვისარგებლო ამ შემთხვევით, სადამ კენჭისხის პროცედურებზე გადავალთ და მადლობა გადაუხადო ბატონ ირაკლის მისი 8 წლიანი საპარლამენტო საქმიანობისთვის. Მან როგორც პარლამენტის თავმჯდომარე, მან როგორც საკონსტიტუციო კომისიის თავმჯდომარემ, მან როგორც პოლიტიკოსმა საპარლამენტო სივრცეში უკვე დატოვა კვალი, რომელიც ჩვენ საპარლამენტო ცხოვრებასაც ეთყობა. მე მქონდა შესაძლებლობა, რომ ბატონ ირაკლისთან ერთად სხვადასხვა ფორმატში, ღია თუ დახურულში, დისკუსიაში, დებატში თუ მოლაპარაკებაში ყოფილიყავი. Და მთავარი, რომელიც იყო მისთვის ყოველთვის და რჩება და იქნება, არის ის, რომ მისთვის ადამიანი არის მთავარი ღირებულება და სამშობლოს ინტერესი არის ყველა გადაწყვეტილების უმთავრესი საზომი. Და სწორედ ამ სულისკვეთებით იქნება დარწმუნებული ვარ ჩვენი თავრობაც. მნიშვნელოვანი მომენტი არის, ფიქრობ, ჩვენი პარლამენტისთვისაც. პირველად აღმასრულებელი ხელისუფლების ხელმძღვანელი ხდება ადამიანი საპარლამენტო წიაღიდან, ამიტომ ფიქრობ, რომ ეს ოპოზიციისთვისაც მნიშვნელოვანი მომენტი არის, შესაძლო ამითაც იყო განპირობებული ამ დღეების კონსტრუქციული განხილვა. დარწმუნებული ვარ, რომ სხვა დინამიკა იქნება პარლამენტს და მთავრობას შორის. დარწმუნებული ვარ, რომ კიდევ უფრო საინტერესო იქნება ოპოზიციისთვისაც საპარლამენტო ფორმატები და ამ სულისკვეთებით უნდა შევეგებოთ იმ მომავალს, რომელიც ჩვენ პარლამენტს მთავრობას ერთად გვექნება. ამით საკითხი განხილულია. გთხოვთ მოემზადოთ რეგისტრაციისთვის. გთხოვთ ჩართოთ რეგისტრაციის რეჟიმი. ყურადღება მიმდინარეობს რეგისტრაცია. Რეგისტრაცია გაიარა პარლამენტის 105-მა წევრმა, კვორუმი არის. სადამ გადავალთ კენჭისხის ხვრაზე, გეტყვით ხვალინდენ განრიგს, ხვალ გვექნება პლენარული სხდომა 12 საათზე. ერთი განსახილველი საკითხი აქვს საარჩევნო კოდექსში ცვლილება, ამიტომ გთხოვთ, რომ 12 საათზე ვიყოთ დარბაში, ბიუროს სხდომა ხვალ არ იქნება.
Ახლა კი გთხოვთ ყურადღებას, მაღალი კვორუმი არის საჭირო, კენჭი ეხლება საქართველოს პარლამენტის დადგენილების პროექტს საქართველოს მთავრობისთვის ნდობის გამოცხადების შესახებ. გთხოვთ ჩართოთ კენჭისხის რეჟიმი. Otmoda, otim ochre, ati, cinam degi, Sakartvelos Konstitucijis, ormozametekusmete muhlis, meore puncte șesabamisat, Sakartvelos Parlamenti, Dobasuchades, premier-ministrovis candidatis, Irakli, Kobakidis Mier, Tsarmodgelin, Taurobas. Baton Irakis taurobis shemadgelnobas, usureb tsarmadebas, dghevandeli sxtoma dakhurulia. Mașase 84 მომხრე 10 წინააღმდეგი Irakli Kobakhidze საქართველოს ახალი პრემიერ-მინისტრია პარლამენტმა Kobakhidzis ministra kabinets ndoba gamouchada. Amit dghevandeli khangzlivis xdoma dasrulebulia tken khedavt ekhla martveli gundis წარმომადგენლებს რომლებიც ულოცავენ Irakli Kobakhidzes ამ ახალ პოზიციას ისტოვებს საკანონმდებლო ორგანოს ხანგრძლივი საპარლამენტო საქმიანობის შემდეგ. Da, ახლა იმედი სატელევიზიო ეთერს უკვე იმედი ლაივი და მაგდა ანიკაშვილი განაგზობენ საღამოშვიდობისა. Საღამოშვიდობისა, მოგესალმებით ყველას, ვიწყებთ იმედი ლაივის საგანგებო ეთერს და ვაჯამებთ ისტორიულ დღეს ჩვენი ქვეყნისთვის.